მშვიდობისა დღეს 22 მაისია და განთიადი სტუდიიდან გიორგი მერებაშვილი და რუსუდან გეჯეძე მოგესალმებით ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. მშვიდობისა ძვირფასო ტელემაყურებლებო, გმადლობთ იმისათვის, რომ დღევანდელ დღეს ჩვენთან ერთად იწყებთ. იმედი გვაქვს, რომ მომდევნო საათნახევრის მანძილზე დარჩებით ჩვენთან და ელოდებით და შეხვდებით გადაცემის სტუმრებს, რომლებიც ვფიქრობთ, როგორც ყოველთვის დღესაც მნიშვნელოვან, საინტერესო და აქტუალურ თემებზე შეაჩერებენ თქვენს ყურადღებას. ვიდრე გადაცემის ანონს წარმოგიდგენდეთ, შეგახსენებთ თუ ვის ხსენებას აღნიშნავს დღეს საქართველოს 60 კილო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია. დღეს წმინდა შიომღვიმელის ხსენების დღე აღინიშნება, ასევე წმინდა ნიკოლოზ სასწაულმოქმედის წმინდა ნაწილების მირონ ლუკიიდან ბარში გადაბრძანებას აღნიშნავთ, ასევე ეკლესიის მიერ მოიხსენიება ესაია წინასწარმეტყველი ჩვენ წმინდანების შემწეობასთან მფარველობას გისურვებთ. ახლა შეგვიძლია რუსკა გადავიდეთ დღევანდელ გადაცემის ანონსზე. დღეს გადაცემის პირველ ნაწილში შემოგვიერთდება სასულიერო პირი წმინდა დავით მეფსალმონის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური იღუმენი მიქაელ ბრეგვაძე, ასევე ეკა დუღაშვილი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი მასთან ერთად, რომელიც გახლავთ ფილოლოგიის დოქტორი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მთავარი მეცნიერი და ასევე შეგახსენებთ, რომ იგი 2004-2011 წლებში საქართველოს საპატრიარქოს ბერძნული ენის ოფიციალური თარჯიმანი გახლდათ. შეგახსენებთ, ჩვენი საუბრის თემა იქნება ყოვლადწმინდესობის კონსტანტინოპოლის პატრიარქ ბართლომეოსის წერილი, რომელიც მან საქართველოს საპატრიარქოს 2008 წელს რუსეთ-საქართველოს ომის დროს გამოუგზავნა. თეა ქამუშაძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, ასევე ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმის თავმჯდომარე და ამავე სიმპოზიუმის თანათავმჯდომარე ნინო კვირიკაშვილი. 25 მაისს სრულდება ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმში მიღების მსურველთათვის თეზისების გაგზავნა და სწორედ ამ თემას განავრცობენ დღეს ჩვენთან სტუდიაში სტუმრები. ინტერნეტ სივრცეში ახალი საბავშვო გვერდი ცოდნაჯი გამოჩნდა. უფრო დეტალურად ჩვენ ამ საოცარი გვერდის შესახებ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ. ვახტანგ ჯინჯილაძე იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გახლავთ ეროვნული ინტერნეტის განვითარების საზოგადოების დამფუძნებელი და ზალიკო სულაკაური მხატვარი. ჩვენ სწორედ ამ ინტერნეტ სივრცის განვითარებაზე და ვებგვერდის მნიშვნელობაზე გვექნება საუბარი. და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება ნეიროქირურგი ბუბა შალომბერიძე, სამედიცინო კორპორაცია ევექსის ტრავმატოლოგიური ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორი. დღეს ჩვენ ხერხემლის ისეთ დაავადებებზე ვისაუბრებთ, როგორიც არის ხერხემლის დისკის თიაქარი და ოსტეოხონდროზი. აი ესეთი გახლავთ დღევანდელი გადაცემის მოკლე ანონსი. დაგველოდეთ სულ რამდენიმე წუთში სტუმრებთან ერთად დავბრუნდებით და ვისაუბრებთ, ვფიქრობთ ისეთ აქტუალურ თემაზე, როგორიც გახლავთ წერილი, როგორც უკვე გითხარით, რომელიც კონსტანტინოპოლის საპატრიარქომ საქართველოს საპატრიარქოს 2008 წლის რუსეთ-საქართველოს ომის დროს გამოუგზავნა.
ოჯახის სიმტკიცის დღეა, დღესასწაული. გადამტკიცოს უფალმა ჩვენი ოჯახები, ჩვენი შვილები. კურთხეულას მომავალი სახელითა უფლისათა. ამინ. ამინ. ლოცვები სამშობლოსათვის. სახელითა მამისათა, დაზისათა და სულისა წმინდისათა. მე მინდა დავულოცო ჩვენი ჯარი. დიდი და მრავალი განსაცდელი ხვდა ჩვენს ჯარს და მათ ღირსეულად დაიტანეს ეს ყველაფერი. მე მოკვდეთ დღეზე უწინა, მე მივიბაროს ვიწავა, დღეს ჭირდება მათ გამხნევება და სულიერი გამაგრება და ღმერთმა მისცეს ეს სიმტკიცე და ძლიერება. ყოველი ჩვენთაგანი უნდა იყოს საკუთარი ცისა, საკუთარი მიწის სამშობლოს გამონაჟული. და თუ ადამიანი გრძნობს, რომ არის სისხლი და ხორცი თავისი ერისა, გამგრძელებელი გზისა, რომლითაც მოიდენ ჩვენი წინაპრები დღემდე, ის ადამიანი სორგზაზეა. გააჩნია თავისი არსებობის აზრი, ყოველ ერს გააჩნია თავისი იდეა. რა არის ქართული იდეა? წმინდა ილია მართალმა შესანიშნავად გამოთქვა: მამული ენა სარწმუნოება. ეს არის ჩვენი საუნჯე.
გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ ილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ, როგორც დაგვირდით სტუმრებთან ერთად დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, სიამოვნებით წარმოგიდგენთ მათ. ჩვენთან ერთად არიან წმინდა დავით მეფსანუნის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური იღუმენი მიქაელ ბრეგვაძე და ეკა დუღაშვილი, ფილოლოგიის დოქტორი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მთავარი მეცნიერი, 2011 წლებში საქართველოს საპატრიარქოს ბერძნული ენის ოფიციალური თარჯიმანი. ვინც ახლა შემოგვიერთთ და მათ შეგახსენებთ, რომ ჩვენ სტუმრებთან ერთად უნდა ვისაუბროთ 2008 წლის მოვლენებთან დაკავშირებით მისი ყოვლადუწმინდესობის ბართლომეოსის პატრიარქ ბართლომეოსის წერილთან დაკავშირებით თქვენ მოისმენთ საქართველოს საპატრიარქოს წარმომადგენლის განმარტებას. მოგესალმებით ილამშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. ილამშვიდობის, დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის. მამ მიქაელ, სხვადასხვა მედია საშუალებებით გავრცელდა ინფორმაცია, რომ თითქოს საქართველოს საპატრიარქოს სამდივნომ საზოგადოებას დაუმალა კონსტანტინოპოლელი პატრიარქის ბართლომეოსის წერილი რუსეთ-საქართველოს ომის დროს გამოგზავნილი და ამ დამალვის მიზეზად დასახელდა ის, რომ თითქოს მოერიდნენ რუსეთის განაწყენებას. დაიმალა თუ არა წერილი? მივესალმები საზოგადოებას. პირველ რიგში უნდა ვთქვა, რომ საპატრიარქოს შეუძლებელია რაიმე წერილი, განსაკუთრებით ასეთი მნიშვნელობის წერილი დაიმალოს მისი უწმინდესობისაგან. ეს არის სრულიად წარმოუდგენელი. და ყველაზე მნიშვნელოვანი აქ ის არის, რომ როდესაც ამ საკითხის მოკვლევა დაიწყო აღნიშნულმა ტელევიზიამ, რამოდენიმე პიროვნებასთან დარეკა და როდესაც ჩემთან დარეკეს, მე პირდაპირ ვუთხარი, რომ არსებობს სავარაუდოდ სამი პიროვნება, რომელსაც შეიძლება ეს ეთარგმნა იმ პერიოდში, თუ იმ პერიოდში მე მაშინ არ თარგმნიდი წერილებს. და ეს იყო ვუთხარი თამარი მესხი, ეკა დუღაშვილი და ირინა გარაყანიძე. და იმისათვის რომ დაეზუსტებინა დეტალები, მათ უნდა შეხმიანებოდა. ეს იყო და ეს, მაგრამ მე როგორც აღმოვაჩინე, არ შეხმიანებიან და ამიტომ რა თქმა უნდა ის დაუზუსტებელი ინფორმაცია, რომელიც ალბათ აწყობდათ, ამ სახით მოხდა ტელეეთერში. და რა თქმა უნდა ამას ჰქონდა თავისი პრეფიქსები და სუფიქსები აი ამ გადაცემას, სადაც ყოველთვის ფორმირებდა ისე სულ ტრიალებდა ეთერში, რომ იყო ძვირადღირებული წიგნი, საპატრიარქოს მიერ გამოცემული, რომელშიც მე შემდეგ აღმოჩნდა ძალიან გვიან, უბრალოდ 10 წლის მერე ეს წერილი. 4 ტომელზე იყო საუბარი. 4 ტომელზე ლაპარაკი, რომ აი ძვირადღირებული წიგნი, აქაც ხაზე გაუსვეს რაღაცა იმ ფულებს და რაღაც იმდიდრებს და ბოლოში რეზიუმე ის ჰქონდა, რომ რა თქმა უნდა, სწრაფო არის რუსეთისაკენ ისევ, ეკლესია ისევ გვექაჩება რუსეთისაკენ და ამას აგვირგვინებს და ადასტურებს კიდევ ის მოვლენა, რომ აგერ ესე იგი რუსი ეგზარხოსის დონის სასულიერო პირი ჩამოდის საქართველოში. ამაზე მოგვიანებით, მამა, თუმცა ის საინტერესოა ჩვენში რომ თქვათ და იმ ადამიანებისთვის, ვინც დაიჯერა ეს და როგორც გაირკვა შემდეგ სოციალური ქსელებითაც, საკმაოდ დიდმა ნაწილმა დაიჯერა ეს და არაერთგვაროვანი შეფასება მოჰყვა ამ ინფორმაციის გავრცელებას. აი თქვათ, რა შეიძლებოდა ყოფილიყო ამ წერილში ისეთი, რის გამოც და რისი გასაჯაროებითაც შესაძლებელი იქნებოდა, როგორც თქვენ ბრძანეთ, თქვათ რუსეთის განაწყენება. იცით რა ახლა ამაზე ქალბატონი ეკა დუღაშვილიც კარგად ახსნის მე რომ შეუძლებელია ასეთი დონის, ასეთი სიმაღლის სასულიერო პირების მიმოწერაში რაიმე იყოს გამაღიზიანებელი რომელიმე სახელმწიფოს, იმიტომ რომ ასეთი დონის წერილები ძალიან მაღალი ხარისხით, მაღალი დიპლომატიური ხარისხით იწერება. და აი იტყვის მე ქალბატონი ეკა დუღაშვილი მან იცის დეტალები უფრო კარგად, რომ აქ ამ დრომდე საპატრიარქსა და მის ყოვლადუწმინდესობას შორის შესდგა ტელეფონითი საუბარი. იმიტომ რომ ეს სხვა არის ოფიციალური მიმოწერა და სხვა არის პირადი ურთიერთობები, რომელიც დიდი იერარქიებს ერთმანეთთან გააჩნია და ის გულისტკივილი, რომელსაც ისინი პირადად სიტყვით უზიარებენ ხოლმე ერთმანეთს. ხშირად დახურულ შეხვედრებზე, ხშირად უბრალოდ აი ესეთი კოლეგიალურ შეხვედრებზე. ამიტომ აქ მნიშვნელოვანი არის ერთი რამ, რომ შუქდება სამწუხაროდ აი რაღაცა ძველი კომუნისტური ფორმით, ასე რომ პატრიარქი არის ესე იგი ანგელოზთა ანგელოზი და ნუ ჩვენ ვართ საპატრიარქოს სამდივნოში
აი არ ვიცი მე ყოვლად რაღაცა ესეთი რაღაც ბნელი ძალა რომელიც ყველანაირად ვახშობთ ამ სინათლეს და ეს არის იმდენად შეუსაბამო, იმდენად შეურაცხყოფელი, რომ აი ხშირად არ ვიცი ამას რა სიტყვით მოუწებნო ახსნა, იმიტომ რომ აქ ადამიანები მუშაობენ. და აი როდესაც ეკა იტყვის მე დავასრულებ, დავამატებ იმას, რომ აი ძალიან მაგალითად შემაწუხა იმ ფაქტმა, რომ როდესაც მე მზია კაცაძე ვნახე აი ეს წიგნი, რომელსაც მე გაჩვენებთ ეთერში მაქვს მოტანილი, იყო ძალიან დამწუხრებული. ადამიანი იყო იმდენად აი შეწუხებული და სასოწარკვეთილებაში, რომ არ ვიცოდი როგორ დამეწყნარებინა. იმიტომ რომ როდესაც ეთერში გავიდა, რომ ეს იყო ძვირადღირებული წიგნი, რა თქმა უნდა, მისმა ახლობლებმა იფიქრეს, რომ ეს წიგნი მან მხოლოდ იმიტომ გამოსცა, რომ მე ეს გაიყიდა და ფული ეშოვა და აგერ აი მე ერთ-ერთ წიგნში ნახე მისი ხელითვე დაწერილი, აი ეს წერილი, სადაც აი რაში ნარსის არის ეს? აი ნახეთ, ეს არის წიგნი, რომელიც გამოცა პალიტრა ელის დირექტორმა, ბატონმა ირაკლი თევდორაშვილმა და იქ საუბარიც ყოფილა ჰონორარზე. და ჰონორარზე უარი თქვა ქალბატონმა ჯიაკაცაძემ და აი როგორი წერილი უწერია, რომ მას ფიქშიც არ აქვს გავლებული ამ წიგნზე ჰონორარი აიღოს და ეს ჩემი შრომა ღმერთ შევწირეთ ჩემი პატრიარქის ჯანმრთელობისათვის. ამის შემდეგ გამოიცა აღნიშნული წიგნი, 400 ეგზემპლიარი გადაეცა სასაჩუქრეთ საპატრიარქოს და ერთი ეგზემპლიარი არ გაყიდულა ამ წიგნს საპატრიარქოსაგან, ეს ყველაფერი იგდება საჩუქრად. აბა საიდან გაჩნდა ეს ინფორმაცია, რომ წიგნი ძირად იყიდებოდა? არა, უცნაურია. შეიძლება თვითონ ვინც ეს წიგნი გამოსცა, ისინი ამ წიგნს ყიდიან იმისათვის, რომ მერე თქვათ ამოიღონ ის თანხა, რაც ჩადეს ამ თანხაში, მაგრამ არის ფაქტი ძალიან მნიშვნელოვანი, რომ გაკეთდა უმნიშვნელოვანესი, ესე იგი, წერილების ნუსხა, რომელიც დარჩება ისტორიას. ამიტომ ხლა გამომცემელი ამას როგორ გაყიდის და როგორ აინაზღაურებს, თქვათ, თავის შრომას, ეს ერთი საკითხია, მაგრამ მე ვსაუბრობ მეორე საკითხზე, რომ თვითონ საპატრიარქოს ამ წიგნიდან არ აუღია კაპიკი და საპატრიარქომ ეს წიგნები მხოლოდ და მხოლოდ საჩუქრად დაარიგა. კეთილი. კარგი, დაუბრუნდეთ ჩვენი საუბრის მთავარ და ძირითად საკითხს. ეს არის წერილი, რომელმაც, როგორც უკვე თქვით, ქალბატონო ეკა საზოგადოებაში არაერთგვაროვანი მოსაზრებები გააჩინა. მე ხელთ მაქვს ეს წერილი თქვენ მიერ მოტანილი, როგორც მითხარით, ეს არის დიახ ორიგინალი. შეგვიძლია ვაჩვენოთ ტელემაყურებელს. ქალბატონო ეკა, თქვენი წარდგენისას მე ვთქვი, რომ 2004-2011 წლებში საქართველოს საპატრიარქოს ბერძნული ენის ოფიციალური თარჯიმანის თანამდებობა გეკავათ და თქვენს ხელში ალბათ უამრავ წერილს გაუვლია, ხო? აი რა არის ის განსაკუთრებული, რაც აი ამ წერილთან დაკავშირებით მოხდა ბოლოს და ფაქტი ალბათ ჩანასახშივე უაზროა ამ შეკითხვის დასმა, მაგრამ გაჩნდა საზოგადოებაში ეს შეკითხვა, რატომ შეიძლებოდა დამალულიყო მსგავსი შინაარსის წერილი საზოგადოებისგან? დიდი მადლობა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მე ყოველთვის მიხარია თქვენ არხზე სტუმრობა და საუბარი ნებისმიერ საკითხზე. დიდი მადლობა მოწვევისთვის, დიდი მადლობა ესეთი ამომწურავი შეკითხვისთვის. მე დავიწყებ იმ თეზით, რაც მამა მიქაელმა ბრძანა, რომ მიმოწერა, რაც საპატრიარქოში გროვდება, ეს არ ეხება მხოლოდ მაღალი რანგის სასულიერო პირთა მიმოწერას, რაც უშუალოდ პატრიარქის სახელზე მოდის, არც ერთი წერილი, არც ერთი ბარათი იქ არ იმალება და ვერ დაიმალება. ერთი მარტივი მიზეზის გამო, ვინმესაც ეს რო უნდოდეს, სრულდება ამ წერილების ასლები. თვითონ იმ ადამიანთაგან, ვინც აგზავნის ამ წერილს. ეს ისტორიული რეალობაა, მე ხა ხელნაწერთა ცენტრს წარმოვადგენ და ჩვენთან ინახება მიმოწერა, საუკუნეების მიმოწერა, რომელიც არის უტყუარი და უშუალო წყარო, რეალური წყარო ეპოქის. როგორ შეიძლება ეს საერთოდ თავში გაივლოს ადამიანმა, რომ რაღაცნაირი მიმოწერა ან ბარათი ან წერილი იქ იმალება ან იკარგება. თუნდაც არ იყოს მნიშვნელოვანი, იცით, აი გუშინ ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ მამა მიქაელთან. უმნიშვნელოც კი, რაც შეიძლება ჩვენთვის თანამედროვეთათვის იყოს უმნიშვნელო, საპატრიარქოში აი ეს უმნიშვნელო ნაგლეჯებიც ინახება, პირობითად ვიტყვით.
მით უმეტეს ეს შეეხება მსოფლიო პატრიარქის წერილს იმ უმძიმეს პერიოდში გამოგზავნილს, რომელიც მინდა დავადასტურო, რომ არ იგზავნება მხოლოდ ერთი ცალი. ეს არის ფოსტით გამოგზავნილი, მაგრამ ყოველთვის ეკლესიის საჭეთმყრობელთა წერილები მოდის ფაქსით საპატრიარქოში ან იმეილზე, უფრო ხშირად ფაქსით, იმიტომ რომ სწრაფად არის იმაზე პასუხი გასაცემი, იმიტომ რომ ეს არის დოკუმენტი, იმეილი შეიძლება წაიშალოს, ხო, და ეს არ დარჩეს როგორც დოკუმენტი. მით უმეტეს ეს ის წლებია 2008 წელი, როდესაც აი ამ მოვლენებს სანამ უშუალოდ ომი დაიწყებოდა, წინ უძღოდა ძალიან ძიმე წინაპირობები და ეს წინაპირობები იყო ცნობილი მსოფლიოსთვის, მით უმეტეს საეკლესიო წრეებისთვის, მათთვის, ვინც უშუალოდ ჩართული იყო, თუნდაც რუსულ ქართულ, თუნდაც ქართულ ბერძნულ და ასე შემდეგ აი ამ ურთიერთობებში. ამიტომ ეს იყო მხოლოდ ბოლო, ასე თქვა, დადასტურება მსოფლიო პატრიარქის საკუთარი მხარდაჭერისა და თანადგომისა და თანაგრძნობისა. როგორც მამა მიქაელმა აღნიშნა, ეს წერილი დათარიღებული არის 12 აგვისტოთი. ესე იგი, სულ ახალი დამთავრებულია ეს ამბავი რა, ფაქტობრივად არც არის დამთავრებული, ხო? თქვენ გახსოვთ, რომ 15 აგვისტოს გადაწყდა, რომ პატრიარქი დელეგაციით შესულიყო ცხინვალში. აი ეს არის ყველაზე მძიმე დღეები, ანუ ის პერიოდი, როდესაც მოუნელებელი განცდა საქართველოში. და აი ამ წერილს, სანამ ეს პოსტით ჩამოვიდოდა, მანამდე 10 აგვისტოს მოვიდა ფაქსი და სანამ ეს ფაქსი მოვიდოდა, მანამდე საათიც კი მახსოვს, დღის პირველი საათი იყო, როდესაც ძალიან დაძაბული იყო უკვე სიტუაცია თბილისში და შედგა სატელეფონო საუბარი. ეხლა მინდა გითხრათ, რომ საერთოდ ეს ურთიერთობა, ეს წერილები, მიმოწერა, საუბარი, ყველაფერი არ განიხილება და არ შეიძლება განვიხილოთ როგორც რაღაცა განზოგადებული ან კლიშედ ქცეული მიმოწერა. ეს არის ადამიანური ურთიერთობა, საიდანაც იკითხება ისტორია, როგორც გითხარით. ამიტომ სანამ ამ ოფიციალურ წერილს გამოაგზავნიდა, მსოფლიო პატრიარქმა დაურეკა პირადად მის უწმინდესობას და შედგა 15 წუთიანი საუბარი. 15 წუთი საკმაოდ დიდი დროა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს არ იყო მხოლოდ ნათქვამი, რომ მე თქვენს გვერდით ვარ და ასე შემდეგ, ეს იყო ანალიზი იმ სიტუაციის და დეტალურად გამოიკითხა მსოფლიო პატრიარქმა რა უძღოდა ამ მოვლენებს წინ. და აუხსნა ეს შეძლების ფარგლებში პატრიარქმა. ეს იყო, მინდა გითხრათ, მე მომიწია ამის თარგმნა და ეს იყო უმძიმესი საუბარი, ძალიან დაძაბული და ძალიან აღელვებული ესაუბრებოდა პატრიარქი და იქ აი სწორედ ის შინაარსი, რაც აქ არის მოცემული, გაცილებით მძაფრი თანადგომით იქნა გამოხატული მსოფლიო პატრიარქისგან. ის რომ ის მოვლენები, რაც თბილისში ხდება, აი მე ციტირებას ვახდენ, მოგვიანებით ვიტყვი, რომ ეს საუბარი მოსმენილი იყო მათგან, ვისაც ეს უნდა მოესმინა, იმიტომ რომ ხა სატელეფონო საუბრის მოსმენა საერთაშორისო ზარის თან იმ ვითარებაში, როდესაც ასეთი მძიმე სიტუაცია იყო, ცხადია ამას ისმენდნენ და ჯერ ვიტყვი რა უთხრა, რომ ეს არის ძალიან დიდი ბოროტება, რაც ხდება ახლა საქართველოში და ამ ბოროტებას არ დატოვებს ღმერთი ისე, რომ თქვენ არ დაგიცვათ. და მე როგორც ერთი თქვენი ქრისტეს მიერი ძმა, ჩვეულებრივი ქრისტეს მიერი ძმა, მე თქვენს გვერდით ვდგავარ. ამის შემდეგ უთხრა, რითი შემიძლია კონკრეტული დახმარება გაგიწიოთ. აქ ლაპარაკი იყო უკვე კონკრეტულ დახმარებაზე, როდესაც და ამაზეც უთხრა უწმინდესმა, რომ მე ვაპირებ შევიდე ცხინვალში. და აი ამას მოყვა შემდეგი საუბარი, აი რითი შემიძლია ამ სიტუაციაში დაგეხმაროთ. აი ხო მე მითხარით, ხო და ეს საუბარი როდესაც შედგა და დასრულდა პატრიარქის კაბინას დარბაზი, სადაც ეს საუბარი მესამე სართულზეა. როდესაც სანამ მესამე სართულიდან მეორე სართულზე ჩამოვედით, უკვე რომ ეს ინფორმაცია უკვე მედია რეკავდა, რომ შედგა ეს საუბარი და ხო არ გაკეთდება ამაზე განცხადება. ამას მოყვა ფაქსი, აი ამისი ფაქსი, რაც ახლა ორიგინალია და ეთერში ვაჩვენეთ, აი ხელმოწერა ახლავს და პატრიარქის ბეჭედი. და მაშინვე პრესასთან ურთიერთობის სამსახურმა გააკეთა ეს განცხადება, რომ მოსულია მხარდასაჭერი წერილი მსოფლიო პატრიარქის და ასევე რომ შედგა სატელეფონო საუბარი.
გარდა ამისა, ეს სოფლიო პატრიარქის წერილი არ იყო მარტო. იქ იმ დროს მხარდაჭერა კვიპროსის ეკლესიამ გამოხატა ძალიან სერიოზული. ნუ რატო ამაზე არ გაწკეთდა მაშინ აქცენტი? ხო, ეს საინტერესოა, რატომ მხოლოდ ამ წერილზე და იყო ასეთი ინფორმაცია გავრცელებული, რომ 10 წლის მერე გავიგეთ ჩვენ ამ წერილის არსებობის შესახებ და სად იყო მანამდე ეს წერილი? არ დაუბეჭდავთ საკუთარ გამოცემებშიცო? აი, ხა კიდე უკეთეს გეტყვით. ეს როდესაც არქივში ნახა, ხო? მამამიქამ ნახეთ ჩვენ, უნდა მე მახსოვდა ეს რასაკვირველია, ხა ასეთი ამის რაღაცის დავიწყება, გამორიცხული, რომ სოფლიო პატრიარქი რეიკავს გელაპარაკება და კიდე წერილს აგზავნის, ამის დავიწყება გამორიცხული. ამას ყოველთვის, როდესაც თარგმანი სრულდება, ეხლა დამეთანხმება მამამიქაელის როცა თარგმნის, ჩვენ ვაკრავთ თარგმანს და ეს არქივდება, არქივში ინახება ეს. როდესაც მოიძებნა, მე იმიტომ ვთქვი, რომ არავის არ დაურეკავს, რომ ეკითხა, აბა მოძებნეთ, იქნება არქივში არის ეს წერილი. და ასე აგება საუბრის, როდესაც პირველივე ფრაზა იქნება, რომ დაუმალეს, ხო, ეს უნდა გადამოწმდეს ზუსტად ეს ინფორმაცია არსებობს, არ არსებობს, ვის დაუმალეს, რატო დაუმალეს, სად დაუმალეს. მე ჩვენ მოვიძიეთ უწყებანის გამოცემა, ეს არის თვის ბოლოს გამოცემული, იმიტომ რომ იმ დღეებში, იცით რა, ეხლა რა ვიღაცაზე არ არის, რაიმე წერილის გამოქვეყნებაზე ლაპარაკი და ამაზე საუბარი, ეს იყო უმძიმესი პერიოდი და უმძიმესი დღეები. როდესაც ეს შედარებით დამშვიდა სიტუაცია და მოხდა გააზრება იმისი, რა მოხდა, ვინ დაგიჭირა მხარი, ვინ გამოხატა, მოხდა გამოქვეყნდა, ხო ეს და გუშინ ამას მინდა ერთი რამე დავამატო ძალიან საინტერესო, რომ ფაქსი მოსულია 12-ში, ან 12 აგვისტოს. 12 აგვისტოს საღამოს უწმინდესი სამებაში ატარებს პანაშვიდს და სამშვიდობო პარაკლისს. აი ამ პანაშვიდის და სამშვიდობო პარაკლისის დასრულების შემდეგ უწმინდესმა ამბიონიდან გამოაცხადა, რომ მოსულია წერილი საპატრიარქოდან, კონსტანტინოპოლის საპატრიარქოდან და ესე იგი მისი უწმინდესობა, მისი ყოველდღიური უწმინდესობა ბართლომე გიცხადებს უდიდეს მხარდაჭერას. და ეს ინტერნეტში შეგიძლიათ მოიძიოთ, IPN-ს აქვს ეს მერე თავის არქივო გვერდზე ატვირთული. და აი ახლა მინდა გაჩვენოთ საპატრიარქო უწყებების სპეციალური საგანგებო გამოშვება, ეს არის ჩვეულებრივი რიგითი თვიური ჟურნალი. ეს რომელი წელია? ეს 2008 აგვისტო და აი შეგიძლიათ ეს ადგილიც აჩვენოთ, ეს არის მე-9 გვერდი. სრულად არის ეს სადაც სრულად ეს წირილი არის მოცემული. ერთი რამე მნიშვნელოვანი კიდე რაც აქ ხაზგასმით უნდა ითქვას, რომ ფაქსი მოვიდა იმ დღესვე, მაგრამ წერილმა ძალიან დაიგვიანა. რადგან იცით, რომ თვითონ გზა გადაკეტილი იყო და კომუნიკაცია სხვადასხვა სახელმწიფოებთან კი არა, ჩვენ დასავლეთ ესე იგი ნაწილთანაც კი ძალიან გვიან აღდგა. აჰა, ჭირდა. ამიტომ თვითონ ოფიციალური წერილი ძალიან გვიან მოვიდა. მაგრამ იმავე თვეში გამოქვეყნდა. მაგრამ იმავე თვეში შეიკრიბა წერილები და აი შეკრებილი სახით ამ უწყებანში გამოქვეყნებულია ყველა ის წერილი, რომელიც მაშინ საპატრიარქომ მიიღო ან გაკეთდა საპატრიარქო განცხადება. აი თვითონ აქვე დავამატებ, იცით რა, თუ ვთქვათ ვისაუბრებთ, მაინდა-მაინც აქცენტი აი ამ რუსეთთან მიმართებით რაღაცა პრობლემატიკაზე კეთდება, რომ ეს მაინდა-მაინც დაიმალა, ანუ ამ პათოსით წარიმართა მთელი ეს გადაცემა. აი ამ წერილში ჯერ ერთი ეს მართლა ისეთი საკითხია, როდესაც მაღალი რანგის ურთიერთობებია და წერილებია, იქ ასე პირდაპირ საკუთარი პოზიციის გამოხატვა არ ხდება. თუ ვინმეს რაიმე მინიშნებების ამოკითხვა უნდა, ამ მინიშნებების დადასტურება, ვთქვათ, რუსეთ-საქართველოს დაპირისპირების საკითხებზე მსოფლიო პატრიარქის აზრი თუ ვინმეს აინტერესებს, ამაზეც ძალიან ბევრი რამეა დაწერილი, როდესაც ავტოკეფალიის საკითხი იდგა საქართველოს ეკლესიის, მაშინ არ იყო ბართლომეოსი პატრიარქი, იყო დიმიტრიოსი, მაგრამ ბართლომეოსი აქტიურად მონაწილეობდა აი ამ პროცესში და იყო ერთ-ერთი სერიოზული მხარდამჭერი იმისი, რომ საქართველოს ეკლესიას ავტოკეფალია მიეღო. აი ამის შემდეგ შედგა რამდენიმე ვიზიტი საქართველოში, მსოფლიო პატრიარქის და როგორ წარმოუდგენია, ან მსმენელს, ან საერთოდ ადამიანს საქართველოში, რომ საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი და ეკლესიის წევრი, კრებული ხალხი არ იქნება მადლიერი ამ სიტუაციის.
უშუალოდ მსოფლიო პატრიარქის მიმართ და აქ რაიმე რაღაცის დავიწყებაზე იქნება საუბარი. ასე რომ სახეზე გვაქვს ეს ორიგინალი, არის თარგმანი, რომელიც გამოქვეყნებულია გადასტურებთ იმას, რომ უშუალო საუბრის შემდეგ მოყვა აი ამას და იმავე შინაარსის საუბარი იყო სატელეფონო, რაც არის წერილში. კეთილი და ჩვენი საუბრის მიწურულს აუცილებლად მინდა შევეხოთ ამ თემასაც. მამიკაელ, თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, აი ბოლო დასაწყისში ახსენეთ ეს სიტყვა, ეს აწყობთ. აი ბოლოს მინდა კითხოთ გავრცელებული ინფორმაციით, წინასწარი მონაცემებით 2 წლით იმსახურებს რუსეთის საპატრიარქოს წარმომადგენელი საქართველოში, ივანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძარში, რუსულ სამრევლოში და საინტერესოა თქვენი კომენტარი ამასთან დაკავშირებით. აი ვის შეიძლება აწყობდეს, თქვათ აი ბოლო დროს ასეთი ერთგვარი ტალღა წამოსული საქართველოს საპატრიარქოს წინააღმდეგ. ვიცით რა, ეს ტალღა ძალიან დიდი ხანია უკვე საპატრიარქოს წინააღმდეგ აგორდა და მე მინდა მიმართო თვითონ მედიის თანამშრომლებსაც, რომ თავისუფლება პასუხისმგებლობის გარეშე არ არსებობს და თავისუფლების პასუხისმგებლობის გარეშე თავისუფლება არის ძალიან დიდი დანაშაული და შეიძლება სხვა ადამიანებს ჩვენ ვავნოთ და საპატრიარქოში თანამშრომლები, აი ქალბატონი ეკა დამეთანხმება, რა ხელფასზე მუშაობდა საპატრიარქოში და რა ხელფასია საერთოდ საპატრიარქოში და როგორ ენთუზიაზმით მუშაობს იქ ხალხი. კარგი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხია, მამიკალ, უბრალოდ უნდა გთხოვოთ, რომ თუ შეიძლება ამ შეკითხვაზე 9 საათიანი ლოცვის მოსმენის შემდეგ დავბრუნდეთ პირდაპირ ეთერში და მოვისმენთ თქვენგან სიამოვნებით პასუხს. გადავაცილეთ დროს, სტუმრებთან ერთად ისევ დავბრუნდებით რამდენიმე წუთში. გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ დილამშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. ვაგრძელებთ სტუმრებთან ერთად საუბარს. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, სტუდიაში იმყოფებიან წმინდა დავით მეფსამონის სახელობის ტაძრის მუდამსახური იღუმენი მიქაელ ბრეგვაძე და ეკა დუღაშვილი, ფილოლოგიის დოქტორი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მთავარი მეცნიერი, წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის პროფესორი, ასევე 2011 წლებში ქალბატონო ეკა თქვენ მუშაობდით საქართველოს საპატრიარქოს ბერძნული ენის ოფიციალურ თარჯმნად და ჩვენ ვსაუბრობთ სწორედ იმ წერილზე, რომელიც 2008 წლის ომის დროს ყოლადუს სამღვდელოებმა კონსტანტინოპოლის პატრიარქმა ბართლომეუსმა საქართველოს საპატრიარქოს გამოუგზავნა და რომელ წერილზეც ბოლოს ითქვა ბოლო დროს უпростоრად, რომ ეს წერილი დამალული იქნა საზოგადოებისაგან ერთი მთავარი მიზეზის გამო, რომ არ განაწყენებულიყო რუსეთი. არის კი ნახსენები საინტერესო, აი ბუნებრივად ჩნდება ეს შეკითხვა ამ წერილში სადმე რუსეთი თქვენ თარგმნით ეს წერილი და საინტერესოა. ძალიან ნათლად მახსოვს ახლა ეს, არც ისე დიდი ხნის წინ არ იყო, 10 წელი არ არის ის დრო, რომ დაგავიწყდეს ესეთი მნიშვნელოვანი წერილი და მისი შინაარსი, იმიტომ რომ ყველა მაშინ გაფაციცებული შეყურებდა დანარჩენ მსოფლიოს, მათ შორის საეკლესიო წრეებიც, რომ ვინ გამოხატავდა მხარდაჭერას. აი ეს წერილი გამოქვეყნებულია გუშინ მეორე ტელეგადაცემაში, მე არ მიყურებია TV პირველზე, ეს წერილი თარგმანიც აჩვენეს, ფაქსიც აჩვენეს და არის. აი მე მხოლოდ ერთ ეპიზოდს ეხლა ყველა წერილი ოფიციალური რაღაცა გარკვეული კლიშეთი იწყება, ეს არის მიმართვა, ოფიციალური მიმართვა, ლოცვა კურთხევა და ასე შემდეგ. აი წინა ნაწილს, ახლა ამას არ წავიკითხა, სადაც იწყება ძირითადი ნაწილი. მუხსვიდრეკ მაცხოვრის წინაშე ვევედრები და ლოცვებს აღვავლენ უფლის მიმართ, რათა ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მეოხებით დიდმოწამე გიორგისა და მოციქულთა სწორის და წმინდა ნინოს შეწევნით თქვენს ქვეყანაში სიმშვიდემ დაისადგუროს. შვება მიეცეს დატანჯულ ერს, ხოლო მტრის მშვილდები შეიმუსროს და საჭურველი და ფარები დაიწვას ცეცხლით. ეს არის ფსალმუნის ციტაცია. და დასრულდეს მართლმადიდებელ ქრისტიანთა ძმათამკვლელი ომი, დამყარდეს ღმრთივ მონიჭებული ერთსულოვნება კავკასიის მოწამებრივ მიწაზე. წმინდაო ძმაო, მედგრად იდექით ქარისხლის წინაშე, რადგან თქვენ ხართ ნუგეშის მცემელი და მეოხი ღირსეული ქართველი
ქრისტიანი ხალხისა. თანამოსაგრეობით, თანაგრძნობით და ღვთისადმი სასოებით, ვეამბორებით თქვენს ღირსეულ უნეტარესობას, მხურვალე ქრისტეს მიერი ამბორით. აი ეს ტექსტი, რაც წავიკითხე, ხა ოფიციალური ლიტერატურული ენით დაწერილი, ჩვეულებრივ სამეთყველო ენაზე, სატელეფონო საუბრის დროს, აი ეს უთხრა მსოფლიო პატრიარქმა. ეხლა აი ამ ფრაზაში თუ ვინმე ამოიკითხავს რუსეთს, რომ შეიმუსროს მტრის მახვილი, ცხადია ეხლა, როდესაც ომია, მტრის მახვილზეა ლაპარაკი, ხო? ეხლა ვის და ფსალმუნის ციტაცია მღვდელმთავარმა რა უნდა მოიყვანოს ამ დროს და რაზე უნდა ისაუბროს. აქ თუ მინიშნებაა თუ რაც არის, ამაზე მთელი მსოფლიო პირდაპირ საუბრობდა, რომ რუსეთი ბომბავდა საქართველოს. ომი იყო რუსეთსა და საქართველოს შორის. ამაში რა არის განსაკუთრებული, ან ამ წერილში რა არის დასამალი? გამოქვეყნებულია ყველა სხვა წერილიც, ელადის ეკლესიის, კვიპროსის ეკლესიის, რუმინეთის ეკლესიის და უამრავი ფაქსი მოდიოდა, ვერ აუდიოდით თარგმანს, აი ისე სწრაფად მოდიოდა ამდენი მხარდასაჭერი, მათ შორის პაპის რომის პაპის წერილი. ამიტომ იქ არაფერი განსაკუთრებული შინაარსი, მე ვამბობ, დასამალი შინაარსი ამაში არ იყო. რომც ეს წერილი არ ეჩვენებინა ვინმეს და მე ამის მომსწრება რომ ნამდვილად აჩვენეს და წააკითხეს პატრიარქს, სატელეფონო საუბარში ეს ყველაფერი მან მოისმინა. კეთილი. მამა მიქაელ, ჩვენ ვიდრე ერთად მოვისმენთ ლოცვას, მე შეკითხვა დაგისვით და თქვენი პასუხი არ მოგვისმენია. შეგახსენებთ კიდევ ერთხელ თუ რა შინაარსი იყო ჩემი შეკითხვა. ასევე ამ გადაცემაში გასულ სიუჟეტში მიბმული იყო ასეთი აზრი, რომ საქართველოში პირველი ინფორმაციით 2 წლით მომავალი დეკანოზი, რომელიც იმსახურებს წმინდა იოანე ღვთისმეტყველის სახელობის ტაძარში, რუსული მრევლისთვის, ესეც არის რაღაცა შეთქმულების და რაღაცა აგენტურასთან გვაქვს საქმე და მოკლედ აი არც აქ არის ახალი არაფერი პრინციპში, როცა დაისვა შეკითხვები სხვადასხვა არხზე, სხვადასხვა ჟურნალისტების მხრიდან და ბუნდოვანება გაიფანტა, თუმცა მაინც არის ეს აზრი. თქვენ რა სიტყოდით ამასთან დაკავშირებით, საინტერესოა თქვენი კომენტარი. რატომ მოყვა ასეთი აჟიოტაჟი ამას, როცა ეს არ არის ახალი და აქამდეც ვართ მსგავსი ფაქტების მომსწრე, როგორც სხვა საპატრიარქოების მხრიდან, ასევე ჩვენი საპატრიარქოს მხრიდანაც სხვადასხვა ქვეყნებში არიან ჩვენი სასულიერო პირები. საერთოდ ეს ორი საკითხი ერთმანეთს რატომ მიება? თავარი რაც მინდა მე რო თქვა, რომ ეკლესიამ ყოველთვის უნდა არეგულიროს ერთში არსებული სულიერი მდგომარეობა. და ჩვენ ახლა რა სტადიაში ვიმყოფებით? ერთი ნაწილი საზოგადოებისა ცდილობს ეკლესია ჩაითრიოს აი რუსი ეთნოსის სიძულვილში და რუსული პოლიტიკის სიძულვილი გადავიდა რუსი ეთნოსის სიძულვილში. აი ეს მდგომარეობა, აი მაგალითად, როცა ადამიანი მაგალითად არის ისეთ მდგომარეობაში, როცა ყველა გერმანელი ფაშისტი გონია. ან ყველა შავკანიანი გონია პრიმატი. ან ყველა ფერატკანიანი მაგალითად გონია რაღაც განუვითარებელი და ან ყველა იაპონელი დაბალი. ხო ხდებით? აი ესეთი დაბალი ხარისხის წარმოდგენა, აი ესეთი ვიწრო წარმოდგენა უქმნიან საზოგადოებას და აი ამ რუსი ეთნოსის სიძულვილში უნდათ რომ ჩაითრიონ ეკლესია. და რა თქმა უნდა ჩვენ ახლა არასოდეს არ უნდა დავარღვიოთ ის სამეუფო გზა, რაც არის ჩვენ თავარი რა სიყვარული კაცობრიობისა. იმიტომ რომ პოლიტიკოსები მიდიან და ეროვნული კულტურა რჩება. ეროვნული კულტურული მახასიათებლები, მონაცემები ერისა რჩება საზოგადოებაში. გაცილებით დიდ კვლავსტოების ისტორიაში ვიდრე ხელისუფლებები და იმპერატორები და მეფეები. და სწორედ ეს კულტურა, რომელიც ერთმანეთს აყვარებს ადამიანს და ეს კულტურა აშენებს კაცობრიობაში თუ რამეს აშენებს და კეთილმოაწყობს. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეკლესიამ აი ამ შემთხვევაში ბალანსი არ დაკარგოს. და არ დაკარგოს მე რა თქმა უნდა ამის იმედი მაქვს, მაგრამ თავარი აქ არის, რომ ხდება მუდმივი ზეწოლა ეკლესიაზე, რომ ჩაგვითრიონ აი ამ მდგომარეობაში და რაღაცა შეძახილები რუსი მოდის დაფთაფებით. ამიტომ უნდა განმარტოთ და აუცილებელი აღინიშნოს ის, რომ რუსი სასულიერო პირი ყოველთვის ყავდა ჩვენ საქართველოში ბოლო პერიოდში, რადგან აქ იყო ძალიან დიდი მრევლი რუსული და რა თქმა უნდა რუსულ სამრევლოს ესაჭიროებოდა
რუსი ეროვნების სასულიერო პირი, რომელმაც მათი კულტურა, მათი ხასიათი უფრო კარგად იცოდა და მათგან მიიღებდა აღსარებას. იგივე შეიძლება ითქვას საქართველოზე, როდესაც ჩვენ ქართველ წარმომადგენელს ვაგზავნით რუსეთში და რამდენი წელია უკვე რომ ქართველ წარმომადგენელი ჩვენ გვყავს რუსეთში, ხო? ახლა მამა კახაბერგოგუტიშვილი. ახლა მამა კახაბერგოგუტიშვილი იყო, მანამდე იყო მამა მირიან შენგელია, მანამდე იყო მამა მაქსიმ ჭა. არა, ლიპარტელიანი და ასე არა მხოლოდ რუსეთში, მე მამა მაქსიმ ჭაუტურია, მამა მიხეილი. ანუ სწორედ ამ სახით აგზავნის რუსეთი თავის წარმომადგენელს საქართველოში. ეხლა ეს აჟიოტაჟი მოყვა ალბათ იმ 4 წლიან პაუზას, რომელიც არსებობდა აი ამ ესე იგი ამ სასულიერო პირის გამოგზავნასთან მიმართებაში. მაგრამ აქ ერთი რამე უნდა ითქვას, რომ რაღაცა პერიოდი თვითონ რუსებიც არ აქტიურობდნენ აქ ვინმე გამოშვით, იმიტომ რომ ძალიან ძნელია ხა რუსეთში სასულიერო პირი ცხოვრობს, ოჯახი ყავს და უცებ დატოვოს ყველაფერი გადასახლდეს საქართველოში. ეს უბრალო მოვლენა არ არის. წარმოვიდგინეთ, უნდა გამოუშვა საერო პირი, რომელიც მე უნდა გადმოსახლდეს საქართველოში, თავის ოჯახით უნდა წამოვიდეს. ეხლა რეალობა შევხედოთ ჩვენ რა არის, რომ ხალხი სამუშაოდ იქით გარბის რუსეთში, რომ რაღაც შემოსავალი ქონდეს და ნორმალურად იცხოვროს და ეხლა იქიდან აქეთ უნდა წამოვიდეს, ეს ცოტა რთულია. და ერთგვარი ჯვარიც არის რუსი სასულიერო პირისათვის. თუმცა აქ საფრთხებზე იყო საუბარი და აქ არავით არის საფრთხე, განსაკუთრებით პოლიტიკური არ შეიძლება იყოს. ეხლა რა თქმა უნდა, რუსი სასულიერო პირი იმიტომ მოდის, რომ წარმომადგენელი იყოს რუსეთის საპატრიარქოსი და თქვათ გარკვეულად რუსი ესე იგი მრევლის ხო რუსი მრევლის წინაშე დააფიქსიროს რუსული ეკლესიის პოზიცია რაღაც სულიერ საკითხებზე, მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ ეხლა ეს მოდის რაღაცა პოლიტიკური მისიით და აქ შეიძლება დააქციოს ყველაფერი. რა უნდა დააქციოს ერთმა რუსმა სასულიერო პირმა, როდესაც ჩვენ აქ რუსი ეპისკოპოსი ყავდა მელქისედეკ მესამის დროს ნაკურთხი, ხო გახსოვთ, მაჟუგა, ხო? ის იყო მამა ზინოვი. მიტროპოლიტი ზინოვი, ბოდიში. მიტროპოლიტი ზინოვი. არაფერი პრობლემა არ იყო. და მე შეგვიძლია ჩვენ დიდი ჩამონათვალი გავაკეთოთ, აი ახლა მე სპეციალურად ამოვწერე. ესე იგი, კირიონ საძაგლიშვილი კიევის აკადემიის კიევის და მე ოდესის სასულიერო სემინარიის ინსპექტორია. ლეონიდ ოქროპირიძე სტავროპოლის სემინარია დაამთავრა, შემდეგ კიევის აკადემია, ამბროს ხელაია ყაზანის სასულიერო აკადემია, მელქისედეკ ხალაძე ყაზანის სასულიერო აკადემია, კალისტრატე ცინცაი კიევის სასულიერო აკადემია. კიდე რა არის ძალიან საინტერესო, რომ ესე იგი კალისტრატე ცინცაძეს აქვს ასეთი ესე იგი წიგნი ქვაშვეთის წმინდა გიორგის ტაძარი, სადღაც ამ წიგნის შუაში ჩამონათვალს აკეთებს, რომელმა სასულიერო პირმა რუსეთის რომელ სასწავლებელში დაამთავრა, ესე იგი რომელსაც მიიღო განათლება. და წარმოვიდგინეთ, რომ აი ეს მთელი გუნდი პატრიოტებისა სწავლობდა რუსეთში, მაგრამ მათ პატრიოტობა არ დაუკარგავთ. არ დაუკარგავთ და ეხლა რატო დაკარგავს პატრიოტობას საქართველოში მყოფი მიტროპოლიტი ან საქართველოში ქართველი ეპისკოპოსი ერთი სასულიერო პირის ჩამოსვლით. ეს არის ახლა სრულიად ესე იგი ყურით მოტანილი რაღაცა აზრი და ამიტომ ამ აზრს არავით არის საფუძველი არ გააჩნია. საქართველოს ეკლესიის წარმომადგენლები მე ვისაც ვიცნობ ახლა სასულიერო პირები, ეს არიან უაღრესად პატრიოტი ადამიანები და გავიხსენოთ ვინ არიან ესენი. ესენი არიან ადამიანები, რომლებმაც ცოლშვილი მიატოვეს, ხო, ადამიანები, რომლებმაც ოჯახები არ შეუქმნიათ იმის გამო, რომ მთელი თავისი არსებით ემსახუროთ ღმერთს და ეხლა მთელი თავისი არსებით ღმერთს უნდათ ემსახურონ და რატო გახდებიან ისინი რუსეთის პოლიტიკის მსახურები. ხო. ეს არის სრულიად არალოგიკური და ნუ რა თქმა უნდა გაუგებარი. თუმცა ეს შიშები ალბათ რაღაცნაირად გამოწვეული არის იმ წარსულითაც, რომელიც ასე წარეთ გვახსოვს და რამდენიმესაც და ერთ სასულიერო პირსაც ჩვენი დასაუბედუროთ ძალიან ბევრი რამ დაუშავებია, თუმცა იმედია ეს წარსულში დარჩა. უღრმესი მადლობა. შევახსენეთ ტელემაყურებელს, მინდა დავით მეფსალმუნის სახელობის ტაძრის მღვდელმსახური იღუმენი მიქაელ ბრეგვაძე და კაპიტანი ეკა დუღაშვილი ფილოლოგიის დოქტორი, ხელნაწერთა ეროვნული ცენტრის მთავარი მეცნიერი და წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ქართული უნივერსიტეტის პროფესორი გახდნენ ჩვენი გადაცემის სტუმრები. მცირე ჩანახატის შემდეგ მომდევნო სტუმართან ერთად აკიბრუნდებით.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, შემოგვიერთდა ნეიროქირურგი ბუბა შალამბერიძე, სამედიცინო კორპორაცია ევექსის ტრავმატოლოგიური ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორი. მოგესალმებით, დიდი მადლობა სტუდიაში მომხდენებისთვის. ჩვენ დავაანონსეთ, რომ დღეს ვსაუბრობთ ხერხემლის ისეთ დაავადებებზე, როგორიც არის დისკის თიაქარი, ესეთ პრობლემურ და ხშირ დაავადებაზე და ოსტეოხონდროზი. ბევრი მეთოდი არსებობს მკურნალობის, თუმცა რომელი უფრო შედეგიანია, ჯერჯერობით არ ვიცით, იმიტომ რომ დიდად ესეთი გამოჯანმრთელებული ადამიანები ბევრნი არ არიან და თქვენგან საინტერესოა, ხო, თქვენგან საინტერესოა გეცნობათ მასში ვერ დაგეთანხმებით, რომ ესეთი ადამიანები და პაციენტები, ანუ ყოფილი პაციენტები ბევრი არ არიან. საკმაოდ ბევრი არიან, სხვათა შორის უბრალოდ საჭიროა სწორი მიმართვა, სწორი დიაგნოსტიკა და სწორი მკურნალობა. რაც ყველაზე მთავარია და რაც ხშირად პრობლემა ხდება ხოლმე. ანუ პირველი ნაბიჯი რა არის? როგორ უნდა მოიქცეს ადამიანი, ვისაც აწუხებს მაგალითად? პირველ რიგში უნდა ამოვიცნოთ ეს დაავადება და დაახლოებით მაინც უნდა ვიცოდეთ, რომელ სპეციალისტთან მიმართოთ. ყველაზე ხშირი სიმპტომი, რომელიც აწუხებს პაციენტს, ადამიანს, ეს არის ტკივილი. ეს არის ტკივილი, სხეულის რომელიმე ნაწილში, დისკის თიაქრის ძირითადი პროცენტი მოდის კისრის და უფრო მეტი წელის მიდამოზე, შესაბამისად ეს ტკივილი ვითარდება წელის მიდამოში, ხერხემლის მიდამოში ან კისერში, წელის მიდამოში და iradiatsiით გავრცელებით კიდურზე. ახლავს თან დაბუჟება, შეიძლება ახდენს ნევროლოგიური გართულება, ძალის სისუსტე, ნევროლოგიური დეფიციტი, თქვათ სხვადასხვა საავტომამოძრავებელი ფუნქციის მოშლა და ასე შემდეგ. პირველი წამყვანი მაინც არის ტკივილი, ყველაზე გავრცელებული და ყველაზე შემაწუხებელი. როგორც წესი, ასეთ შემთხვევაში პაციენტმა უნდა მიმართოს პირველ რიგში ნევროლოგს ან ნეიროქირურგს, თუ მან სწორად იცის, რომ ეს არის ნეიროქირურგიული პათოლოგია. როდესაც უკვე დიაგნოზი დასმულია და გვაქვს დაუშვათ დისკის თიაქარი, მაშინ როგორ ვიქცევით? თუ კი დიაგნოზი დასმულია, დიაგნოზი ასეთ შემთხვევაში ძირითადად ისმება ტომოგრაფიით, ეს არის მაგნიტორეზონანსული ტომოგრაფია ან კომპიუტერული ტომოგრაფია. მაშინ ხდება სპეციალისტის კონსულტაცია და შეფასება. ეს რა სტადიაშია დაავადების, ესა თუ ის დისკის თიაქარი, მისი ზომის, ფორმის, ლოკალიზაციის მიხედვით ხდება მკურნალობის ტაქტიკის გადაწყვეტა. ოპერაციული ჩარევა ამ დისკის თიაქრის ამოკვეთა არის ბოლო ეტაპი. იქამდე შეიძლება დაინიშნოს ადამიანს, პაციენტს კონსერვატიული მკურნალობა, მედიკამენტური მკურნალობა, ფიზიოთერაპია, სამკურნალო ფიზკულტურა, მანუალური თერაპია და ასე შემდეგ. რამდენ ეფექტურია თქვა სამკურნალო ფიზკულტურა, უფრო ხშირად ალბათ პაციენტების უმრავლესობა ირჩევს ხოლმე ამ მეთოდს, თუ კი ეს თქვა მიზანშეწონილია. კი ბატონო. ზოგადად ესეთი მიდგომაა, თუ კი ნეიროქირურგი თulis, რომ ეს თიაქარი დიდია, ის საფრთხეს უქმნის მის ჯანმრთელობას და შეიძლება ხანგრძლივ ზეწოლას ნერვზე მოყვეს, ზურგისთვის თქვა, მოყვეს ნევროლოგიური გართულება, დეფიციტი, კიდურის ფუნქციის დაკარგვა, ამ შემთხვევაში ვერანაირად ის ვერ ურჩევს თავისთავად და არ ურჩევს პაციენტს, რომ გააგრძელოს, მოდი ესე დავარქვათ, არაქირურგიული მეთოდებს, კონსერვატიული მეთოდი და ვალდებულიც არის ურჩიოს თქვათ ოპერაციული მკურნალობა. თუ კი შესაძლებელია, არ არის თიაქრის ზომა ისეთი დიდი, მაშინ შესაძლებელია თქვათ დაინიშნოს. თუმცა ოპერაციაზე შიშობენ ხოლმე, გავრცელებულია საზოგადოებაში ესეთი მოსაზრება, რომ ვაიმე შეიძლება ინვალიდი დავრჩე. ესეთი შემთხვევა ყოფილა? ხო, ესეთი შემთხვევა ყოფილა? ანუ არის მართლაც ამის საშიშროება? მოდი მაშინ ალბათ გავსაზღვროთ რა არის ინვალიდობა, რას ეძახიან ინვალიდობას, ან თქვათ შრომის უნარის შეზღუდვას. თიაქრის ოპერაცია ყველაზე მეტად წარმატებული, როცა ეს არის დიდი, არის პირდაპირ ჩვენება სრული 100%-იანი სიტუაცია ჩვენება ოპერაციისთვის და ის ნამდვილად უფრთხნის საფრთხეს ადამიანის ჯანმრთელობას და საჭირო მისი მოცილება, ანუ ამოკვეთა. რაც შეეხება გართულებებს, მედიცინაში ყველაფერს აქვს თავისი გართულების პროცენტი, დისკის თიაქრის შემთხვევაში შესაძლებელია მოხდეს რეციდივი, თქვათ რაღაც პროცენტი, ანუ კვლავ განვითარდეს დისკის თიაქარი, ან დარჩეს ტკივილი რაღაც პროცენტით და ასე შემდეგ. რასაც ქვი ახლა, რასაც გულისხმობთ, ასეთი ინვალიდობა წესი და კანონით არ უნდა გამოიწვიოს. იშვიათი. თქვა თუ არსებობს კატეგორია ადამიანებისა, თქვა ვინც მიიჩნევა რისკ ჯგუფებად და ასევე ასაკს რამდენად აქვს აი ამ დაავადებების დროს მნიშვნელობა? სამწუხაროდ დღეს ძალიან გავრცელებულია ოსტეოქონდროზი და მის სხვადასხვა გამოვლინება, ესა თუ ის ამა თუ იმ პრობლემის სახით, თუმცა საბედნიეროდ მოიმატა დიაგნოსტიკამ, სწორად მიმართვიანობამ და ძალიან ბევრი პაციენტი აღმოჩნდა, რომ არის ესეთი და აქვს დისკის თიაქარი და აწუხებს და საკმაოდ უფრო დღითიდღე უფრო ხშირად ხდება მიმართვა და სწორი მკურნალობა.
რისკ ჯგუფებს მიეკუთვნება ისეთი ფაქტორები, როგორიც არის, თქვათ, ფიზიკური დატვირთვის მქონე პაციენტი, რომელსაც უწევს ფიზიკური შრომა. კი ბატონო, ჭარბიწონა. აქ ბევრი ფაქტორი ითამაშობს როლს, 10-12 ფაქტორია, რომელიც უწყობს ხელს ოსტეოქონდროზის ისეთ გართულებას, როგორც დისკის თიახის განვითარება და ასე შემდეგ კონსტიტუციური ტიპი, თქვათ, რა ვიცი. თუმცა მოდის პაციენტი, რომელსაც არანაირი რისკ ჯგუფი რო შეხედავთ, ავტოეთ შეხედვით ჯამთელი ვიზუალურად არ ემჩნევა, კი ბატონო, ახალგაზრდა ჯამთელი მამაკაცი, რომელსაც მაგრამ გამოუვარდა ეს ტერმინი ესეთი. იცით, საინტერესოა, როდესაც ამ დაავადებებს ესე გვერდზე ჩავწერთ და ვითომ ვერ ხედავთ, რა გართულებები შეიძლება მოყვეს აი ამ უყურადღებობას. სამწუხაროდ აღნიშნულ ხდება გვიან მომართვა ნეიროქირურგთან გულისხმობს საოპერაციო პაციენტებს. როდესაც სხვა ალტერნატივა არ არსებობს, იმიტომ რომ თიაქარი შეიძლება იყოს მილიმეტრიდან დაწყებული ზომით, შეიძლება იყოს სრული პროლაფსი, სრული გამოვარდნა, როგორც კი სის დონეზე, ისე წელის დონეზე და გამოიწვევს ზეწოლა ზურგის ტვინზე, მისი დაზიანება მიელოპათიის სახით. შეიძლება გამოიწვევს რადიკულარული გართულება, ფესობრივი-ალგიური სინდრომი, ნერვის დაზიანება, მისი ატროფია და ასე შემდეგ. თუ კი დროულად არ მოცილდა ნერვზე ზეწოლა, ის აუცილებლად რაღაც ნევროლოგიურ გართულებას გამოიწვევს. იმის გამო ზუსტად რომ ურჩევნიათ პაციენტებს, რა თქმა უნდა, ოპერაციის შიში აქვთ და ყოველთვის არ არის პაციენტის საოპერაციო, ირჩევენ ანუ ვერ მოხვდებიან შეიძლება თქვათ სწორ გზაზე ასე თქვათ და ირჩევენ სხვა სახის მკურნალობას, იგივე მანუალური თერაპია, ფიზიოთერაპია, ასე. შემდგომ ბაშებიც არსებობენ, რაღაც ბალახებიც რომ რაღაცებს აკეთებენ. რამდენად საშიშია? საშიში არის იმ შემთხვევაში. ან იქნება ეფექტურიც პრინციპში მართალი ხარ. იცით, ეხლა დისკის თიახის მკურნალობა ესეთი რაღაცებით არ ხდება. იმიტომ რომ ეს არის ფიზიკური პრობლემა, მექანიკური პრობლემა, ანუ დისკის თიაქარი ნიშნავს დისკის გამოწეულ ნაწილს, რომელიც არ უნდა იყოს იქ, სადაც ის ვითარდება, ანუ სპინალურ არხში, სადაც მდებარეობს ზურგის ტვინი და ნერვები. ეხლა ხშირი ტერმინია ჩავასწორებთ დისკის თიაქარს. რაღაც ეტაპზე, რა თქმა უნდა, შესაძლებელია ყველაფერი, დისკ თავისი ანატომიური სტრუქტურა აქვს, რომელსაც თქვათ შეიძლება დროებით უმკურნალო, მაგრამ შორსწავლულ შემთხვევებში, როცა სრული პროლაფსია, ეს არის აბსოლუტური ჩვენება ქირურგიის. იმის გამო რომ პაციენტები გვიან მოდიან, შეიძლება დარჩეთ ის პარეზი კიდურში ძალის დაქვეითება, რომელიც შეიძლება არც აღდგეს, ან ალაგდეს ნაწილობრივ. კეთილი. რეაბილიტაციასაც შევეხოთ ჩვენ საუბრის მიწურულს, საინტერესოა რა ხდება უკვე შემდგომ ჩარევისაგან მკურნალობისა. რა მოეთხოვება იგივე თქვა. კი ბატონო, რაღაც პერიოდი, რა თქმა უნდა, ნებისმიერი დისკის თიაქრის შემდეგ ჭირდება პაციენტს, უბრალოდ უნდა გაუფრთხილდეს. რასაც გულისხმობთ რეაბილიტაციას, ჭირდება იმ პაციენტებს, ვისაც აქვს ნევროლოგიური გართულებები და ზუსტად რჩება აი ძალის დაქვეითება, სისუსტე, შეიძლება შარდის გუშის ნაწლავის ფუნქციის მოშლა, ძალის დაქვეითება კიდურში და საჭიროებს რეაბილიტაციურ მკურნალობას. კი ბატონო. სხვა შემთხვევაში, როდესაც დროულად ხდება მომართვა და პაციენტი პრაქტიკულად შეიძლება მეორე ან მესამე დღეს მაქსიმუმ გაეწეროს კლინიკიდან მეორე დღეს დაადის პალატაში და ჩვეულებრივად აგრძელებს ცხოვრებას, უბრალოდ უნდა გაუფრთხილდეს რაღაც პერიოდი ფიზიკურ დატვირთვას, თქვათ, აი რის ფაქტორებსაც ჩამოთვალეთ, ძიმე ფიზიკური დატვირთვა და ასე შემდეგ. სხვა ხუბის რეაბილიტაციას დიდად არ საჭიროებს. ბატონო, საინტერესოა, რამდენად მზად არის ქართული მედიცინა აი ამ პაციენტების მისაღებად და გამოსაჯამრთელებლად. და მე აქვე დავამატებ ბატონ ბუბა და დაგემშვიდობებით, რაღაცნაირი ტენდენცია არსებობს ერთგვარი, ვისაც აქვს შესაძლებლობა ადამიანების გარკვეული ნაწილი ირჩევს ხოლმე საზღვარგარეთ კლინიკებში მკურნალობას. ფიქრობენ, რომ თითქოს აქ არ საქართველოში, აი რა ხდება ამ კუთხით? ამ სფეროში ჩვენთან. თუ ადამიანს აქვს სურვილი და შესაძლებლობა რომ იმკურნალოს უცხოეთში არანაირად არ არის შეზღუდული, ეს ოპერაციები კეთდება მთელ მსოფლიოში და არის უკვე იმდენად თქვა დახვეწილი და წარმატებული, რომ უამრავი პაციენტი, შემიძლია ვთქვა, რომ ნეიროქირურგიაში ყველაზე მეტი ხერხემის დაავადებებში კეთდება დისკის თიაქარზე ოპერაცია. საქართველოში? დიახ, რა თქმა უნდა, საქართველოში ძალიან ბევრი კლინიკაში მუშაობენ ძალიან კარგი ნეიროქირურგები და აკეთებენ ძალიან ბევრ ოპერაციებს. გარდა ამისა, მარტივი ღია დისკექტომიისთან ერთად სულ უფრო იმატებს რთული ოპერაციები, როდესაც ხდება იმპლანტირება ხერხემაში ხელოვნური დისკის, სხვადასხვა ფიქსაციის საშუალებების და ასე შემდეგ, იმიტომ რომ ძალიან გაფართოვდა ეს ჩვენებები. ასე რომ, შეგვიძლია ვთქვა, რომ
ამ დაავადების გულისთვის საკურნალოდ უცხოეთში წასვლა ნამდვილად აუცილებლობას არ წარმოადგენს. ამ დაავადებასთან ერთად ცხოვრება არ ღირს ჯობია რომ არ ღირს ტკივილი ცხოვრება, იმიტომ რომ ძალიან დიდ პროცენტში ეს არის აბსოლუტურად განკურნებადი პათოლოგია, რომელსაც კი ბატონო, ოსტეოხონდროზი არის ქრონიკული დაავადება, მაგრამ მისი გართულება დისკის თიაქრით და მისი გამოწვეული შედეგებით ცხოვრება ნამდვილად არ წარმოადგენს და ეს არ უნდა იყოს. დიდი მადლობა ბატონ ბუბა, იმედია განკურნა. ამ მცირე დროში მოვახერხეთ მეტნაკლებად მაყურებლებისთვის ინფორმაცია მიგვეწოდებინა. ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და თქვენს პაციენტებს, აქედან ოპერაციაზე ხომ მიდიხართ? რა თქმა უნდა. წარმატებებს გისურვებთ. დიდი მადლობა. ბუბა შალამბერიძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, ნეიროქირურგი, სამედიცინო კორპორაცია ევექსის ტრავმატოლოგიური ჰოსპიტალის სამედიცინო დირექტორი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა სუხთით სტუდიაში სტუმრობისთვის. გამარჯობთ გადაცემას რუსკა. 2018 წლის სეზონი ჩეკინ ჯორჯია სპარგლებში შავი ზღვის არენა უკვე გაიხსნა იტალიელი კომპოზიტორის ენიო მორიკონეს კონცერტით. ნახოთ ჩვენი ჟურნალისტის ია ტიგინაშვილის მიერ მომზადებული სიუჟეტი ამ თემასთან დაკავშირებით. შავი ზღვის არენას 2018 წლის სეზონი ლეგენდარული იტალიელი კომპოზიტორის ენიო მორიკონეს კონცერტით გაიხსნა. გრანდიოზული კონცერტი ჩეკინ ჯორჯიას პარკლებში ჩეკინ ჯორჯიას გენერალური სპონსორის საქართველოს ბანკის პარტნიორობით გაიმართა. შეკვეთილში მდებარე არენის სცენაზე 90 წლის კომპოზიტორმა კონცერტი მოღვაწეობის 60 წლის იუბილესადმე მიძღვნილი ტურნეს პარკლებში გამართა. ისო ბლექსი არენა ჯორჯია და მთლიანად საქართველო მასპინძლობს გენიალური კომპოზიტორის ენიო მორიკონეს კონცერტს. კიდევ ერთხელ ხაზს უსვამს, რომ ჩვენი ქვეყანა კულტურისა და ტურიზმის მიმართულებით ხდება რეგიონის ცენტრი და ამავდროულად მსოფლიო კულტურულ ულკაზე კიდევ უფრო აქტიურად წარმოჩინდება. მე ვფიქრობ, რომ ჩვენ მივიღეთ დაუვიწყებელი შთაბეჭდილებები, ჩვენ მოვისმინეთ ცოცხალი კლასიკოსისგან სწორედ ის მუსიკა, რომელიც ჩვენ ყველას ძალიან გვიყვარს, მოვისმინეთ უმაღლესი შესრულებით. თვითონ დარბაზის ტექნიკური ხმაც მე ვფიქრობ, რომ იყო ძალიან კარგი და შესაბამისად ჩვენ ყველამ ერთად მივიღეთ ძალიან დიდი სიამოვნება. მე ვფიქრობ, რომ ეს მართლაც იყო დაუვიწყარი კონცერტი. ალბათ ძალიან დიდი სიხარულია, როდესაც ქვეყანას ასეთი დონის, ასეთი მასშტაბის მუსიკოსი ესტუმრება, ლეგენდა საქართველოში ჩამოვიდა და ენიო მორიკონეს ღონისძიება ნამდვილად შედგა. ეს იყო ძალიან ხანგრძლივი დუმილი, მთელი დარბაზი გატრუნული უსმენდა ენიო მორიკონეს გენიალურ ნაწარმოებს და 4 ბისი მაესტრო არ გაუშვეს სახში. მე მგონი კიდე რომ მოეცათ საშუალება, კიდე დიდხანს ვიტკებოდით ფეხზე აპლოდისმენტებით. ენიო მორიკონე შავი ზღვის არენაზე ქართველი მსმენელის წინაშე რომის სიმფონიურ ორკესტრსა და თბილისის ოპერის გუნდთან ერთად წარდგა. კონცერტზე კომპოზიტორის მიერ კინოფილმებისათვის შექმნილი მუსიკა 2 საათის განმავლობაში ჟღერდა. სამწუხაროდ, საღამოზე არ შესრულდა ისეთი ცნობილი კინომუსიკა, როგორიცაა მუსიკა კინოფილმებისთვის ერთხელ ამერიკაში და პროფესიონალი, რამაც მსმენელს გული ძალზე დასწყვიტა. თუმცა, მისი ეპოქალური შემოქმედების საღამო დამსწრე საზოგადოებისათვის თავისთავად დიდ მუსიკალურ ზეიმად იქცა. Ladies and gentlemen, Ennio Morricone. ენიო მორიკონეს ბრწყინვალე შემოქმედება 600-მდე მუსიკალურ ნაწარმოებს ითვლის, რომელთაგან 500 ფილმებისთვის არის შექმნილი. იგი თანამშრომლობდა ისეთ დიდ რეჟისორებთან, როგორებიც არიან სერჟიო ლეონე, ჯუზეპე ტორნატორე, კვენტინ ტარანტინო და სხვანი. ენიო მორიკონეს მიღებული აქვს 6 ბაფთა, 3 გრემი და 3 ოქროს გლობუსი. 2007 წელს ლეგენდარულ კომპოზიტორს კინემატოგრაფში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ოსკარის პრემია მიენიჭა.
დავბრუნდით პირდაპირ ეთერში მომდევნო სტუმრებთან ერთად შემოგვიერთდა თია ქამუშაძე, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმის თავმჯდომარე და ამავე სიმპოზიუმის თანათავმჯდომარე ნინო კვირიკაშვილი. დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის. მადლობა თქვენ. დილამშვიდობისა. წელს უკვე მეორედ ტარდება ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმი. საინტერესოა, ვინ არის ორგანიზატორი, ვისი იდეა იყო ან თანაორგანიზატორი თუ ყავთ? ალბათ მე დავიწყებ საუბარს. მოგეხსენება თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში ყოველწლიურად იმართება არაერთი კონფერენცია, სემინარი, ტარდება საჯარო ლექციები, საზაფხულო და ზამთრის სკოლები. თუმცა ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმი ეს არის ნამდვილად სიახლე ჩვენი უნივერსიტეტისთვის და კერძოდ ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტისთვის და ამით ჩვენ ერთგვარ ტრადიციას ჩავუყარეთ საფუძველი, რაც ვფიქრობ, რომ ძალიან მისასალმებელია. 2017 წელს ნოემბრის თვეში ჩვენ ჩავატარეთ პირველი სიმპოზიუმი, რასაც მოჰყვა ძალიან დიდი გამოხმაურება და ამან ერთგვარად დაგვარწმუნა ჩვენ იმაში, რომ ეს საქმე, რასაც ჩვენ ვაკეთებთ, ნამდვილად არის საშუალო და მისაბაძი. შესაბამისად, შეგვიძლია განვაცხადოთ, რომ ყოველი წლის ნოემბრის თვეში ჩვენ ველით ახალგაზრდა მკვლევრებს, ახალგაზრდა მეცნიერებს, ასევე უფროს თაობას, რომელთანაც რა თქმა უნდა ჩვენ გსურს დიალოგი, რომ წარმოადგინოს საკუთარი კვლევის შედეგები და ყველაფერი ის, რისი წარმოჩენაც, უკვე წარმოჩენაც მათ სურთ. ჩვენ ვცდილობთ, რომ ყოველგვარი წინაპირობა, ყოველგვარი გარემო, საუკეთესო გარემო შევქმნათ ამისთვის. ჩვენ გვაქვს ინფორმაცია, რომ უცხოელმა ახალგაზრდა მეცნიერებმაც გამოთქვეს მონაწილეობის სურვილი და ესეც ალბათ არ არის სიახლე, ხო? დიახ, მნიშვნელოვანი და საგულისხმო არის ის, რომ საერთაშორისოა სიმპოზიუმი და საერთაშორისო ზუსტად იმაზე მიუთითებს, რომ ჩვენ ქართველ ახალგაზრდა მეცნიერებებს გვინდა მივცეთ შესაძლებლობა, რომ თავიანთი კვლევა წარმოადგინონ, მოახდინონ მისი ინტერნაციონალიზაცია და ჩაერთონ ამ საერთაშორისო დისკურსში და ანალოგიურად გავიგოთ სხვა ახალგაზრდა საერთაშორისო მეცნიერების გამოცდილება გავიზიაროთ და გქონდეს ეს დიალოგი შეიძლება ითქვას. სიმპოზიუმზე საინტერესოა თქვა, აი რა მიმართულებები და სექციები იმუშავებს, ამაზეც რომ გითხრათ. კი ბატონო, რამდენიმე სექცია გვექნება. ჩვენ პირობითად დავაჯგუფეთ, ეს არის ენა და ლიტერატურა, კულტურა და ხელოვნება, ფილოსოფია და რელიგია, ენა და ლიტერატურა, ვახსენე უკვე ინტერდისციპლინური კვლევები, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია და ანთროპოლოგიის სექცია. და რომელი უნივერსიტეტებიდან არის წარმოდგენილი? მოგახსენებთ 25 მაისს სრულდება რეცენზიების მიღება, ამიტომ ჯერ კიდევ ღია ეს პორტალი, საშუალება აქვთ გამოგვიგზავნოთ თავიანთი თეზისები ყველა მსურველს, როგორც საქართველოდან, თბილისის სხვადასხვა უმაღლესი სასწავლო დაწესებულებებიდან, ასევე რეგიონებიდან ჩვენ ველოდებით მათ, იმიტომ რომ შარშანდელი გამოცდილებით ძალიან აქტიურად იყვნენ ჩართულები ჩვენი ახალგაზრდა მეცნიერები და მკვლევრები სიმპოზიუმის საქმიანობაში, ასევე უცხოეთიდან. რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, რომელი უნივერსიტეტებიდან, ძირითადად ლიდერობს თსუ, იმიტომ რომ თსუს ბაზაზე ტარდება, გარდა ამისა უცხოეთიდან ლიდერობს ტარტუს უნივერსიტეტი ამ ეტაპზე და საბოლოო მონაცემები გვექნება 25 მაისს. კეთილი, აგერ უნივერსიტეტი ვახსენეთ ჩვენი სახელმწიფო და ცნობილია ტელემაყურებლებისთვის, რომ 2018 წელს 100 წელი შესრულდა უნივერსიტეტის დაარსებიდან. გილოცავთ. მადლობთ. და საინტერესოა აი ამ მიმართულებით რა აქტივობები გაქვთ დაგეგმილი, რამდენად იქნება თქვენ მხრიდან გამოხმაურება ამ თარიღთან დაკავშირებით? დიდი მადლობა, რომ ეს კითხვა დაგვისვით. ნამდვილად ძალიან ამაყები ვართ იმით, რომ 100 წელი უსრულდება პირველ ქართულ უნივერსიტეტს, რომელიც ამიერკავკასიაში პირველია. ამასთან დაკავშირებით უნივერსიტეტში უამრავი ღონისძიება ტარდება და მათ შორის ჩვენი სიმპოზიუმი ეძღვნება უნივერსიტეტის დაარსების 100 წლის თავს. ამასთან დაკავშირებით სიმპოზიუმი აქვე აღნიშნავ, რომ გარდა კონკრეტული მოხსენებებისა, რომელსაც წარმოადგენენ ჩვენი ახალგაზრდა მეცნიერები, გვაქვს სხვადასხვა ღონისძიებები, მათ შორის რომელიც ეძღვნება პირველ რესპუბლიკას. მოგეხსენებათ, რომ პირველი რესპუბლიკის 100 წლის თავიც არის წელს და ჩვენი წლევანდელი სიმპოზიუმი ეძღვნება კონკრეტული მთავარი, ასე ვთქვათ, მიმართულება არის ისტორია და ისტორია იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, მიმართულება, რომელსაც მიეძღვნება მგვალი მაგიდა და იქნება მოწვეული გვეყოლება
იწყება ცნობილი მწერლები, რომლებიც ისაუბრებენ ისტორიაზე, ნარატივზე, ინტერპრეტაციებზე, როგორ იქმნება ისტორია, მათ შორის უნივერსიტეტის ისტორია და კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება, რაც გვექნება ასევე სიმპოზიუმზე წარმოდგენილი არის ის, რომ შევეხებით თანამედროვე განათლების, უმაღლესი განათლების გამოწვევებს. ეს საინტერესოა. საინტერესოა ასაკი მეცნიერის. ისეთი საწყობია ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმი. დიახ, ამ შემთხვევაში ახალგაზრდა არ უნდა გავიგოთ ესე პირდაპირ გაგივით, დიახ, ბიოლოგიური ასაკი აქ არ იგულისხმება. ჩვენ ველოდებით მაგისტრის ხარისხის, ასევე დოქტორის ხარისხის მქონე ახალგაზრდა მკვლევრებს, ასევე იმ მეცნიერებს, რომლებმაც დისერტაცია დაიცვეს ბოლო 7 წლის განმავლობაში. ეს არის სტანდარტი, რომელიცაც ხელმძღვანელობს მაგალითად შოთა რუსთაველის ეროვნული სამეცნიერო ფონდი, ანუ ახალი ჩვენ არაფერი შეგვიქმნა, მივდევთ ამ სტანდარტს. რა კრიტერიუმებით მოხდება ამ ნაშრომების შეფასება და შემფასებლები ვინ იქნებიან? დიახ, სპეციალურად დაინტერესდა, თანაც ახალგაზრდა მეცნიერი განსაკუთრებით მოეწონა ეს და შეიძლება ჩვენ კიდევ აქვს დრო 25 მაისამდე არის მიღება. დიახ, იცით ჩვენ საგანგებოდ სიმპოზიუმისთვის შევქმნით ექსპერტთა ბაზა და მინდა საგანგებოდ მადლობა გადაუხადო ჩვენს პროფესორებს, პირველ რიგში თსო-ს ჰუმანიტარულ მეცნიერებათა ფაკულტეტის პროფესორებს, რომლებიც დაგვთანხმდნენ, გვერდში დაგვდგომოდნენ და მთლიანად ეს ჩვენი ექსპერტთა ბაზა ძირითადად დაკომპლექტებულია ჩვენი პროფესორებით, ასევე ბორდში ჩვენ გვყავს უცხოელი მეცნიერებიც და პროფესორებიც, როგორც ევროპიდან, ასევე ამერიკის შეერთებული შტატებიდან. ყოველი რეცენზია გაივლის 2 მაგ რეცენზირებას და ეს რეცენზირება იქნება ფარული, ხო, აი. წარმატებებს გისურვებთ ჩვენ ქეთს ვიხრით მეცნიერების წინაშე, უნივერსიტეტის წინაშე. კი, დაამატეთ რაღაცას სურთ. განსაკუთრებული მადლობა მინდა უთხრა თქვენს ტელევიზიას, რომელიც ინტერესდება ამ ტიპის საკითხებით და ხშირად აშუქებს და განსაკუთრებული მადლობა თქვენ ამ ინტერესისთვის, რომელიც გამოხატეთ ჩვენი სიმპოზიუმის მიმართ და იმედია შემდეგ ეტაპებზე გაგრძელდება ეს ინტერესი. დიდი მადლობა. მადლობა თქვენ რომ გვაძლევთ ამის შესაძლებლობას და ფიქრობთ მეცნიერებაზე. ჩვენც ახალგაზრდა მეცნიერები ვართ. და დიდი მადლობა ასევე სტუდიაში სტუმრობისთვის. ჩვენს ტელემაყურებელს შევახსენებთ, რომ თეა ქამუშაძე იყო ჩვენი სტუდიის ერთ-ერთი სტუმარი, ივანე ჯავახიშვილის სახელობის თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ახალგაზრდა მეცნიერთა საერთაშორისო სიმპოზიუმის თავმჯდომარე და ამავე სიმპოზიუმის თანათავმჯდომარე ნინო კვირიკაშვილი. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს სტუდიაში მოგზაურობისთვის. საინტერესო თემით განვაგრძობთ გადაცემას. ინტერნეტ სივრცეში ახალი ქართული საბავშვო ვებგვერდი გამოჩნდა. თუკი ჩავწერთ ცოდნა ჯის, საოცრად ლამაზი ანიმაციები და საინტერესო ამბებით დახუნწლული საიტი გაიხსნება ჩვენს თვალწინ. უფრო დეტალურად ამ თემაზე ჩვენ სტუმრებთან ერთად ვისაუბრებთ, თუმცა მანამდე ვნახოთ ჩვენი ჟურნალისტის ქეთი ვაშაკიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი. ეს პროექტი ბავშვი როდესაც მოხვდება ასე ვთქვათ ამ საიტზე, მაშინვე ცოდნის მხიარულ სამყაროში ასე ვთქვათ შეაღწევს. ეს არის საიტის მთავარი გვერდი. ეს არის ჩვენი ზღაპრის გმირები, ბეკო და ბეკი. აი ასე სიყვარულით საუბრობს იმ პროექტის შესახებ, რომელშიც დიდი შრომა და ენერგია ჩადო. მას ურდა ბავშვებისთვის შეექმნა პროექტი, სადაც ისინი ცოდნის მიღებას თამაშ-თამაშ შეძლებდნენ. მისი შთაგონების წყარო აღმოჩნდა 3 წლის შვილი ირაკლი, რომელმაც ეს პროექტი შეაქმნევინა. თემის ირგვლივ გაერთიანდა ბევრი პროფესიონალი. ასე შეისხა ფრთები იდეამ და შეიქმნა პროექტი ცოდნის მხიარული სამყარო. ქართული ანბანი ეს ის ფენომენია, რომელიც არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლს წარმოადგენს და მისით თითოეული ქართველი ამაყობს. რა გასაკვირია, რომ მასზე ბევრი სიმღერა შექმნილა, თუმცა მას რაც ვახტანგ ჯინჯიხაძე მოიფიქრა, პრეცედენტი არ აქვს. მან სახალისო საბავშვო სიმღერები ანბანის თითოეულ ასოზე შექმნა. როგორც თავად ამბობს, სკოლაში შესვლის მნიშვნელოვან და საპასუხისმგებლო ეტაპს ბავშვები აღნიშნული ვებგვერდის დახმარებით გაცილებით მარტივად აძლევენ. როდესაც ბავშვი მაშინვე ხვდება სკოლაში და მას ხვდება რაღაცა შეზღუდვები, რაღაც ცოტა სიმკაცრე, რაც რა თქმა უნდა რაღაცა დოზი ჭირდება, მაგრამ მას შეიძლება ბავშვშეიძლება შეექმნას ერთგვარი ბარიერი. მე მინდა რომ ეს ბარიერები დავარღვიო და ჩემ გუნდთან ერთად ბავშვებს ლაპარაკია სკოლამდელ ასაკზე, ანბანი, რიცხვები, ფერები, ყველაფერი, რაც შემეცნებასთან არის დაკავშირებული, ნელ-ნელა წარმოუჩინოთ ფერადი.
ლამაზი, გასართობი თამაშებით დამერწმუნეთ, რომ ეს გაცილებით უფრო გაუმარტივებს მას ცხოვრებას. და უფრო მეტი სურვილი ექნება, რომ წარმატებას მიაღწიოს, იმიტომ რომ მისთვის შემეცნების პროცესი იქნება გაცილებით საინტერესო, გაცილებით უფრო სახალისო. ცოდნაჯი ეს არის საიტი, სადაც ბავშვებს შემეცნებითი ინფორმაცია, გასართობი და შესანიშნავი სიმღერები შესვლისთანავე დახვდებათ. ვებგვერდზე თქვენ ნახავთ გადაცემას წამყვანებითა და ანიმაციური გმირებით. სწორედ მათთან ერთად თქვენი შვილები ანბანს ხალისით სწავლობენ. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ პროექტის შექმნის დროს იდეის ავტორება, კონსულტაციები პროფესიონალებთან გაიარეს. შემდეგი აკვარიუმი კოჩხ ეს არის გადაცემა. გადაცემას როცა ნახავს ბავშვი, იმისთვის რომ განემტკიცოს ცოდნა, მან უნდა ნახოს კომიქსი. ეს არის გახმოვანებული ილუსტრაციებით აწყობილი კონკრეტული ისტორია ბეგო და ბეგიზე, რომელიც ასევე ზალიკო სულაკაურმა ძალიან ლამაზად წარმოაჩინა და კომიქსის დამთავრება ბავშვს შეუძლია თვითონ. ამისთვის უნდა ითამაშოს და თამაშის დროს გამოიყენოს პირველი ამბანის 300. ანუ ფაქტია ჩვენ ალტერნატივას არ ვუტოვებთ ბავშვს, რომ მან დაიმახსოვროს. ჩემო ბიჭმა ერთხელ რო ითამაშა ეს თამაში, ეს ამბანის პირველი 300 აღარ დავიწყდება მას. ვებგვერდის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხიბლი მისი ვიზუალური მხარეა, თბილი ფერები, პერსონაჟები, რომლებიც ერთი დანახვით შეგაყვარებენ თავს. უშუალოდ ეს მიმართულება ყველა პატარისთვის განსაკუთრებულად საყვარელი მხატვრის ზალიკო სულაკაურის დამსახურებაა. ყველაზე მეტად ბავშვებს უყვართ ხატვა, თუ დააკვირდებით. ყველაზე მეტად. ის თავისი ემოციების გადმოტანა ფურცელზე და შესაბამისად მე ვიფიქრე რომ მარტო ხატვა არ არის აუცილებლად შენი ქვეყნის მომავალი იმაზე უკეთესი იყოს ვიდრე ჩვენ გვინდა თავიდანვე უნდა დაიწყო პატარაობიდანვე უნდა აღზარდო ბავშვი ეხლა ბავშვი პლანშეტით ტელეფონით თუ კომპიუტერით შემძვრალი რო არის ინტერნეტში აი ეს პროექტი ვახო რომ მოვიდა ჩვენთან მითხრა აი ესეთი სიტუაცია კეთდება ცოდნაჯი და ბავშვებს ჩვენ ბევრი რამე უნდა ვასწავლოთ კომპიუტერით იმდენად მომეწონა ვიცი რომ მე უთხარი რომ მე შენს გვერდში ვიქნები აქ თავარი გმირები არიან ორი საყვარელი ბეგემოდი გოგო და ბიჭი ბეგო და ბეგი და მე უთხარი ვახოს რომ მოდი ამ ტიპებს მე თვითონ შევქმნი ვიზუალკი სახელი არსებობს და იდეა არსებობს რომ უნდა იყოს ბეგემოდი რომელიც შენ ბევრ რაღაცას აი მწოდნაში ჩაგითრევს და კარგ გზას კეთილ გზას გასწავლის საით უნდა წახვიდე. ამ ეტაპზე პროექტი სკოლამდელი ასაკის ბავშვებზეა გათვლილი, თუმცა ვებგვერდი სხვადასხვა ეტაპს მოიცავს. ამიტომ მისით უფროს კლასელი მოზარდებიც ინტერესდებიან. იმის მერე რა ჩვენ მოვრჩებით ამბანს, რიცხვებს, ფერებს, შემდეგ იქნება მარტივი არითმეტიკა, ისტორია, ბიოლოგია და ასე შემდეგ. ეს არის საერთოდ მე თვითონ ყოველთვის მინდა ხოლმე შევეჭიდო ისეთ რაღაცას, რაც არ სრულდება, რაც ჩარჩოებში არ არის. და ამაზე ვფიქრობ, რომ თაობები გაიზრდებიან და იმედი მაქვს, რომ ამის მერე უფრო მეტი ასეთი ტიპის პროექტი შეიქმნება საქართველოში. საიტზე შეხვდებით ბევრ ისეთ სიმღერას, რომელიც წარმოუდგენელია მოისმინო და არ დარჩეს შენს მეხსიერებაში. ამაში დიდი წვლილი პროექტის ავტორს ვახტანგ ჯინჯიხაძესა და მუსიკოს გია მაჭარაშვილს მიუძღვის. აკლები რომელსაც აქვს ორი კუძი, რომელზეც ხშირად მგზავრები უზის, შეუძლია უწყლოდ გაძლება და უდაბნოში ადვილად დაძვრება აკლები. როცა მე დავწერე პირველი 3 სიმღერა, მე ჩემს მეუღლეს უთხარი მეთქი, აი 33-100. მან მითხრა ისე კარგად წავიდა ეს ყველაფერი, რომ ძალიან მარტივად მოხდებოდა. დაახლოებით 3 კვირაში შევქმნი 33 სიმღერა. როდესაც მოხდა ჩვენი გაცნობა უფრო ახლოს და გამანდო და გადამიშალა თავისი იდეები მთლიანობაში, ეს იყო მე იმ წუთას წარმოვიდგინე ყველაფერი, რა შეიძლება და აქედან გამოსულიყო და მე დავწმუნდი ერთ რამეში, რომ ეს არის აბსოლუტურად სუფთა, წმინდა, უბოროტო პროექტი, რომელიც ძალიან კარგად წაადგებოდა მომავალ თაობას. წარმოიდგინეთ ახლა ბავშვი ერთდროულად რამდენ რაღაცას იძენს და ითვისებს, ხომ? დაწყებული ამ პერსონაჟებიდან უცბად ეს ყველაფერი გადატანილი ვიზუალურად, ხომ, ანიმაციაში და პლუს ამას კიდევ
ამ ყველაფერს ერთვის და გადატანილია ეს მთლიანობაში სიმღერაში, რომელსაც თავის შესაბამისი ყველა პერსონაჟს თავის შესაფერისი სიტყვები აქვს, ლექსი აქვს და ამაზე შექმნილი არის არანჟირება. თანაც ეს არ არის ორი თითით დაგრული არანჟირება მარტივად, ანუ გემოვნება რამდენიმე მიმართულებით ღვივდება ახალგაზრდა ბავშვის გონებაში. ბოლო დროს ხშირად მოგვისმენია მშობლების წუხილი, რომ მათი შვილები ინტერნეტ სივრცეს არასწორად იყენებენ, რომ ისინი დროის დიდ ნაწილს არაფრის მომცემ თამაშებსა და სხვადასხვა გასართობს უთმობენ. აღნიშნული ვებგვერდი კი საშუალებას იძლევა მომავალმა თაობამ შეძლოს ბევრი სასარგებლო ინფორმაციისა და ცოდნის მიღება, რომ ცოდნაჯი მათთვის საინტერესო მიგნება აღმოჩნდეს. გრძელდება გადაცემა, ერთად ვნახეთ სიუჟეტი და სტუმრებთან ერთად დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. ეროვნული ინტერნეტის განვითარების საზოგადოების დამფუძნებელი ვახტანგ ჯინჯიხაძე შემოგვიერთდა და ყველასათვის ცნობილი მხატვარი ზალიკო სულაკაური. დილამშვიდობისა ბატონებო. დიდი მადლობა სტუდიაში მოგწონებისთვის. სიუჟეტი ვნახეთ, მაგრამ ფაქტობრივად ახლა ცოცხალი საიტი არის ჩვენთან, შეიძლება ითქვას. ესე გამოდის. პირველ რიგში უნდა გკითხოთ ზოგადად, ვიდრე კონკრეტულად აი ამ ვებგვერდის შესახებ დავიწყებდეთ საუბარს, მე რამდენადაც მსმენი არც ისეთი სახარბიელო ვითარება გვაქვს ქართულ ვებგვერდებზე, ამიტომ ამაზე საუბრისთვის არ დავხარჯოთ დრო. მოდი ვიფიქროთ და ვისაუბროთ იმაზე, რა შეიძლება გაკეთდეს. მომავალზე როგორ შეიძლება დაიხვეწოს და განვითარდეს. გიორგი, რაში არის საქმე? იმისთვის რომ ინტერნეტის სწორი მიმართულებით განვითარდეს, მე მიმაჩნია რომ აქ სახელმწიფოც უნდა ჩაერიოს. დაახლოებით რომ შევადაროთ, როგორც თეატრი და მუზეუმი. მუზეუმი ვერ გაუწევს ვერაზროს კინოთეატრს კონკურენციას კომერციის მხრივ. ამიტომ აუცილებელი არის, რომ სახელმწიფომ წააშველოს ხელი, იზრუნოს მის განვითარებაზე, რომ მუზეუმი, ასე ვთქვათ. იგივე არის იმისთვის, რომ შეიქმნას ფასეული პროექტები ქართულ ვებსივრცეში, საჭირო არის, რომ უკვე განვითარებულ ქვეყნებში ასე ხდება. იგივე შეიძლება კულტურის სამინისტრომ დააფინანსოს ან განათლების სამინისტრომ იმისთვის რომ ინტერნეტმა მიიღოს სწორი მიმართულება. სხვა შემთხვევაში თუ აქ იქნება კომერციული გათვლით ჩვენ ვერასდროს ვერ ვაჯობებთ ისეთ საიტებს რომელიც არის პოპულარული. და ხშირად ამ პოპულარულ საიტებზე ხვდებით ისეთ რაღაცებს, რაც არც ერთ ჩვენგანს არ გვინდა რომ ვთქვათ შეიჭრას ჩვენი შვილების სულიერ ცხოვრებაში. ამიტომ გიორგი, ძნელია მათი აქედან გამოყვანა. ამიტომ მე ავირჩიე ასეთი გზა. ძალიან მარტივია რომ ვთქვათ, რომ ეს არ ვარგა, ეს არ შეიძლება, მაგრამ ალტერნატივის შექმნა არის ყველაზე მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ფაქტი არის, რომ ბავშვებს ვერ მოუწყვიტავთ ინტერნეტს. ეს არის გამოუწყესარი როგორც აკრძალული ხილი, რაც უფრო დაუშლით, მით უფრო მეტად მოვანდომებთ. ამიტომ მე მივიჩნიე, რომ ინტერნეტმა უნდა მიიღოს სწორი მიმართულება და შეუძლია მოიტანოს ძალიან დიდი სიკეთე. მე აი ამ პროექტის მაგალითზე შემიძლია ვთქვა, იქიდან გამომდინარე, რომ ქართული ასეთი ტიპის პროდუქტი არ არის ფიზიკურად. მე თან მიუძღვენი ეს პროექტი ჩემს მაშინ 3 წლის იყო ჩემი ირაკლი, ჩემი ბიჭი, ეხლა 4 წლის არის. მიუძღვენი მას, იმიტომ რომ ბავშვი არის ძალიან განვითარებული და ეს უცხოური სხვადასხვა ანიმაციების შემეცნებითი თამაშები სასწაულ ზემოქმედებას ახდენს მის განვითარებაზე. ზალიკოს ათანხმება როგორ მოახერხეს საინტერესოა, მას ბავშვების გარეშე არ შეუძლია ეს ყველა. ზუსტად ეს საიტი ბავშვებისა გათვლილი ვახუმ ჯგუფი შეკრა პროფესიონალების და ჩათვალა რომ აი ზალიკო უნდა იყოს ამ პროექტში. გია უნდა იყოს ამ პროექტში. ის პროფესიონალები ვინც ყველა უნდა იყოს თუ გინდა საქმე კარგი გამოვიდეს, უნდა ჯგუფი შექმნა პროფესიონალებით. მე ვასწავლი ხატვას რა თუ დააკვირდებით ნებისმიერ ბავშვს ყველას უყვარს იმას რასაც ხედავს და რასაც გზნობს ფურცელზე გადმოტანა. თუნდაც დაჯღაბნის ხატვა არ ქვია ოღონდ გადმოტანა. მაინც ხატვა ქვია, პიკასომ თქვა რომ ყველაზე მაგარი მხატვრები მაინც ბავშვები არიან, იმიტომ რომ ყველაზე მარტივად გადმოაქვთ ის რასაც გრძნობენ და რასაც ხედავენ.
ცოდნაჯის რაც შეეხება აქ რო შენ გასწავლი როგორ რა ანბანი გვაქვს რა და მე ბევრი რაღაცები დაიხვეწება და დაემატება ანბანის გარდა თუმცა დავიწყებ რაღაცას ანიდან ჰოენდე დიახ და ყველა ანბანის ასოციაცია მარტო ეგ არ უნდათ იცით აი მარტო გართობა კი უნდათ სწავლაც უნდათ და ამ დროს ხატვაც უნდათ ეს გაიწყება მოხდა ამისი აი საინტერესოა კი საუბრობთ ვახტანგ სიუჟეტშიც მაგრამ თქვა აი ვინც ახლა შემოგვიერთდა რა ფორმით ხდება თქვა აი თქვენი ტანდემი მაგალითად დავიწყოთ არა ყველაზე მთავარი არის დავიწყოთ მოდით იდეიდან იდეა შეიქმნა იდეა ასე ვთქვათ დამებადა თავში და პირველი ადამიანი იყო ზალიკო რომელსაც მე გავაცანი ეს იდეა და იცით რა არის ყველაზე მთავარი ადამიანი თუ არის მოწოდებით ხელოვანი ის ყოველთვის მზად არის რაღაც გამოწვევებისთვის რაღაცა სიახლეებისთვის და მე ზუსტად ის ადამიანი ვნახე რომელიც ჭირდებოდა ამ საქმეს ზალიკოსთან ერთად შეიქმნა ყველაზე მთავარი პერსონაჟები ეს არის ბეგო და ბეგი ორი ბეგემოტი ბიჭი და გოგო რომელიც ჩემი რწმენით გახდება ძალიან პოპულარული ბავშვებში და აი ამ პერსონაჟების დამსახურებით ჩვენ მოვახდენთ ჯანსაღი ცხოვრების პროპაგანდა, ჯანსაღი კვების, ყველაფერი პოზიტიურის. იმიტომ რომ დაბინძურებული არის თქვენ მოგეხსენებათ ინტერნეტი საერთოდ მასმედია არის დაბინძურებული და იმისთვის რომ მე მინდა მთავარი ჩემი იდეა იყო რა იცით, როდესაც ბავშვი შემეცნებას დაიწყებს აი ესეთი ღიაფერებით, ასეთი ლამაზად თამაშით, მისთვის უფრო გაიხსნება სხვა გზები. იმისთვის რომ მან უფრო მეტ წარმატებას მიაღწიოს ცხოვრებაში. როდესაც პირდაპირ სკოლაში ხვდება და იქ არის მერხი, დაფა, რაღაც შეზღუდვები, შეიძლება შეიქმნას ბარიერი და ჩვენ დავკარგოთ ის ინდივიდუალური თვისებები, რაც ბავშვს გააჩნია. აი ამ შემთხვევაში კიდე ის როდესაც ამბანს წარმოვიდგინეთ პერსონაჟების სახით გაეცნობა ანიმირებულს, ამას თან ერთვის ვებ თამაშები შეუძლია გააფერადოს მისთვის უკვე შემეცნების პროცესი გახდება ძალიან ახლობელი და გაუმარტივდება მას ცხოვრებაში რომ გახდეს წარმატებული რაც მე ვფიქრობ ჩვენი ქვეყნისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თქვენ დასაწყისში აღნიშნეთ რომ თქვენი შვილისთვის შექმნით ფაქტობრივად თავიდან ესე იგი როდესაც მან ნახა უკვე შექმნილი თავის კომპიუტერში როგორ იყო მის არა მარტო ირაკლიმ იცის ყველა ჩემი 33 სიმღერის ტექსტები ზეპირად იმიტომ რომ იცით რა არის 4 წლის ბავშვი 4 წლის ბავშვი იცით რა მომენტია საერთოდ ვიტყვი პირდაპირ რომ მიუხედავად იმისა რომ ჩვენ გვაქვს საქართველოს ძალიან ბევრი სიმღერები საბავშვო სიმღერები ცოტა შეზღუდული რაოდენობით არის ამიტომ მე მინდოდა რომ ეს თან დარჩება როგორც სიმღერები ბავშვებისთვის და ამას ემატება და რაზეც მე პრეტენზია მქონდა რომ ტექსტები ყოფილიყო ბავშვებისთვის გასაგები. თქვენ წერთ ვახტანგ ეს სცენარი ჩემი არის და ხო დიახ. სახელმწიფოები არ მოსულხართ ჩვენთან სტუდიაში. ანუ საიტი გავაცოცხლთ იქ რო შეხოთ ხო ნახოთ მუსიკასაც ტექსტსაც მხატვრობასაც და ასე შემდეგ ხო ეხლა ამბანი ყველა ვიცით ხო და ახო მე რაღაც თემას მინდა რომ დაუბრუნდეთ თუ შეიძლება კი რა თქმა უნდა და შემდეგ გავაცოცხლოთ საიტი კი აი იცით როგორ ცოტა ხანი შევალთ ამ იმაში კონდენციამდე რომ მე უკვე გიტარაზე დავუკრავ ერთ სიმღერას და ზალიკო კიდე დახატავს საღამომდე გვაქვს პატარა საღამომდე გვაქვს მაგის დრო რომ ვილაპარაკეთ შეუზღუდავ ხო და იცით რა არის ყველაზე კიდე მნიშვნელოვანი რომ ხო გეუბნები თაობები გაიზრდებიან ამაზე მე ჩვენ გვაქვს ამის რწმენა და რა არის ახლა ძალიან მნიშვნელოვანი რაზეც მინდა რომ გავაკეთო აქცენტი აი ამ იდეის ირგვლივ ზალიკო მახსენა პროფესიონალი ადამიანები არა მარტო პროფესიონალები პიროვნულად ძალიან კარგი ადამიანები, იმიტომ მოხდა რომ სრულიად უანგაროთ ეს ხალხი მე დამიდგა გვერდში. და ჩვენ შევქმნით პირველი გადაცემა თავისი სიმღერებით, ანიმაციებით, ონლაინ თამაშებით, იმისთვის რომ ხალხს ენახა საზოგადოებას, რაც წარმოადგენს ეს პროექტი. იმიტომ რომ იდეის დონეზე როცა რაღაცა არსებობს, რთული არის რომ ეს აღიქვა სათანადო დონეზე. და მე ძალიან მიხარია ის მომენტი, რომ ვინც ნახა ეს საიტი ეხლა მე არც მინდა რომ 100% ყველა კმაყოფილი იყოს, ვერ გამორიცხულია, მაგრამ დარწმუნებული ვარ დიდი პროცენტი კმაყოფილია. ძალიან დიდი პროცენტი და ეს გამომდინარეობს იმით, რომ ჩვენ შემოგვივიდა უამრავი ნახატები. ზალიკომ ასწავლის გადაცემაში აკლემის ხატვას და ჩვენ შემოგვივიდა უამრავი ნახატები და ბავშვების
ანუ შემოგვიდა რას ნიშნავს აგზავნიას ამ საიტზე აგზავნია Facebook-ზე ხდება თქვენ დახატეთ და გამიგზავნეთ და ნახოთ რა საკეთებთ და საოცარი მხატვრები არის რუსუდან ნახეთ საინტერესო არის ჩვენ გავუშვით 18 მარტს ეს პროექტი და აი აქედან მოყოლებული Facebook-ზე არის უამრავი გადამისამართება მოწონებები მშობლების კომენტარები მე ეს მჭირდებოდა Facebook გვერდიც გაქვთ თქვენ ხო რა თქმა უნდა გარდა იმისა რომ არის საიტი თან საინტერესო არა რომ ქართულადაც რო აკრიფოთ სოდნა წერტილი გე თქვენ მოხვდებით ამ საიტზე და რა არის მნიშვნელოვანი კი იცი რომ ეს პროექტი თქვათ ფასეულია შენ მოგწონს მაგრამ ოდესაც უკვე მიიღებს საპასუხო რეაქციას დადებით მშობლების მხრიდან ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის იყო მას ჰქონდა ძალიან დიდი მნიშვნელობა ჩვენი მომავლისთვის ბავშვებისთვის ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმიტომ რომ მე ეს სუხშირად ვიზახი ბავშვს თუ თავიდანვე არ მოეფერე და არ აღზარდეთ წესიურად. ფაქიზი თემა არის ძალიან. ეგრევე დაიწყობა სამშობლოს მე აუცილებლად. ერთი რაღაცას დავამატებ და ნახეთ რა არის რატო ვახსენე მე რომ სახელმწიფოს მხრიდან უნდა მოხდეს დახმარება ასეთი ტიპის პროექტებისადმი. ნახეთ ჩვენ თუ გვაქვს პრეტენზია იმაზე რომ ბავშვის განვითარებას გავაკეთოთ აქცენტი, იქ რაღაცა პროდუქტის რეკლამა არ უნდა ხდებოდეს ხალხო. თანაც მოდით ასე ვიტყვით რომ ბავშვი გადახდისუნარიანი არ არის. ჩვენ გამოდის რომ მშობელზე ვაკეთებთ აქცენტს. ამიტომ ასეთი ტიპის პროექტები მე ამიტომ მინდოდა რომ ამას მისცემოდა საქველმოქმედო ორგანიზაციის სახელით გაკეთდა ეს ყველაფერი, იმიტომ რომ ბავშვი იყოს ორიენტირებული მხოლოდ აი ამ პროექტზე და არავითარი სხვა რაღაცა იქ რეკლამები და ისინი არ ხდებოდეს. ეს არ უნდა ამოუხდეს. არ უნდა ამოუხდეს. ეხლა დარწმუნებული ვარ ასეთი არაფერი ამოგვიხდება, მე თქვათ ავკრიფე ცოტნაჯი და რა ხდება საიტზე. შემოვედი. ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ ცოცხლად რა ხდება საიტზე. ხო და აჟერ გაგონიჭოთ მე დავხატა ვახო იმღერებს და ჩვენ ვიცებ სოფელიც აშენდება. კი ბატონო. შეგვიძლია ხო? მოდი ერთი რომელიმე შენ სიმღერა რომ ზღარბი მოდი რა, ზღარბი. მიდი. მე კიდე ზღარბის ხატვას გასწავლეთ ახლა. კი ბატონო. იქნებდეს გამო. ესე იგი მღერით ზღარბზე. შეგვიძლია ხო ჩვენც რომ თან დავხატოთ ზღარბი? ერთი არა, შეგვიძლია. კაი, შენ დახატე როსკა. ერთიანად როგორ, აი მაშინ, აჰა. დახატა. შენ თმების ნაცვლად ეკლები აქვს, არავის არ იკარებს, ვინც ხელს ახლებს ის ძალიან ინანებს. სულ რაღაცას ეზიდება, არ ჩერდება არასდროს. ზღარბი შრომობს რომ არაგი გაზარდოს ზღარბი ნუ ამ სიმღერას დაემატება დაემატება ანიმაცია და ნუ უფრო გაცოცხლდება რა თქმა უნდა აი უმარტივესია ზღარბის დახატვა სწრაფად აჰა ესე იგი ესე უცებს თითო გადაცემაში იქნება 3 ამბანის ასო. პირველი იყო ა ბ გ თქვენი უფრო 11 გადაცემა იქნება მე მგონი შენი უფრო მაგარია. აბა რუსკას ზღარბი ვაჩვენოთ ხო არ ხო წინა ზღარბი რაღაცა არ გამომიწევს. ხო ანუ რუსი თქვა მითოდა რომ მარტო ამბანისთვის გაკეთდება 11 გადაცემა თავისი ონლაინ თამაშებით, თავისი გასაფერადებელი პროგრამაც გვაქვს კიდე შექმნილი, ანუ პერსონაჟებზე შეუძლიათ ბავშვებს გააფერადო. ანუ რა ვიცი ხალხო შედით ნახეთ და დამერწმუნეთ რომ ბავშვი დადებითის მეც არაფერს არ მიიღებს. მთელი გუნდი ვართ გაერთიანებული იმ იდეით, რომ ბავშვებისთვის გავაკეთოთ რაღაცა კარგი. და მე გონია ხოლმე და ალბათ ასეც არის და თქვენც დამეთანხმებით, რომ ადამიანები, რომლებიც ქმნიან ბავშვებისთვის ბავშვურ სამყაროს, ჩვენშიც თუ არ არის ის ბავშვი, რომელიც თქვათ ოდესღაც ყველაში იყო და მთელი ცხოვრება თუ კი გაყვება ეს ბავშვი გაცილებით მარტივია ცხოვრება, არა? მაშინ ბედნიერი. მაშინ უფრო ბედნიერი. ბედნიერება სწორედ ეს არის შენარჩუნებული არის რაღაცის ბავშვური ის რაღაც ნაპერწკალი და სხვა შემთხვევაში არის ძალიან მოსაწყენი ცხოვრება და ალბათ ეს ყველა ეს ხალხი ვინც ვართ ამ პროექტში, ეს სწორედ ეს გვაერთიანებს, რომ ეს ნაპერწკალი ალბათ გვაქვს და ბავშვები ძალიან მოჭერბებულად აქვთ იმ ხალხს. დიდი მადლობა ყველასთვის ამ პროექტში და ჩვენი შვილების განვითარებისთვის ზრუნავთ. მე და გიორგის სახში პატარებო ხო რომ მივიღოთ აუცილებლად გავხსნით და ვნახავთ. ძალიან კარგი. დავაშვიდობოთ მაყურებელს. მადლობა. კიდევ ერთხელ უთხრათ საიტის მისამართი. ანუ ქართულადაც ცოდნა წერტილი გ შეგიძლიათ შეხვიდეთ, ასეც თუ აგრებ და ლათინურადაც ცოდნა წერტილი ჯ.
მხატვარი ზალიკო სულაკაური იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი და ასევე ვახტანგ ჯინჯიხაძე, ეროვნული ინტერნეტის განვითარების საზოგადოების დამფუძნებელი. ჩვენ საუბრობდით ფერად სამყაროზე, რომელიც ცოდნა ჯის აკრეფის შემდეგ ჩვენს პატარებს გადაეშლება წინ და რომელიც განვითარების ეტაპზეა. ასეთი იყო 22 მაისის დილის განთიადი გიორგი მერებაშვილთან და რუსუდან გეჯაძესთან. და ზღარბთან. ხო, და ზღარბებთან. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.